მშვიდობის დღეს 18 იანვარია 2018 წელი და სიმართლე გითხრათ მაშინ როდესაც საქართველოს საპროცესო კოდექსით შრომის დავის განხილვისთვის შემჭიდროვებული ერთვიანი ვადაა დადგენილი ამჟამად ბიზნესმედია საქართველოს ხოლო იმ დროისთვის ტელეკომპანია მაესტროს 27 თანამშრომლის სარჩელის განხილვა შეპესეს სტუდია მაესტროს წინააღმდეგ სარჩელის შეტანიდან წელიწადნახევრის შემდეგ ჯერ კიდევ არ მომხდარა გათავისუფლებული თანამშრომლების ინტერესებს სასამართლოში საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანება იცავს, სწორედ აღნიშნულმა გაერთიანებამ 2016 წლის 1 ივლისს თბილისის საქალაქო სასამართლოს შეპასეს სტუდია მაესტროს წინააღმდეგ სარჩელით მიმართა ზემოთ ხსენებული 27 თანამშრომლის სამსახურში აღდგენის იძულებით მოცდენის სახელფასო დავალიანებისა და გამოუყენებელი შვებულების კომპენსაციის ანაზღაურების მოთხოვნით. გასული წელიწადნახევრის განმავლობაში არსებული საქმე რამდენჯერმე გადაეწერა სხვადასხვა მოსამართლეთა უკაცრავად მოსარჩელეთა ადვოკატის მხრიდან მოსამართლის თანაჟემწესთან აქტიურმა კომუნიკაციამ ვერ უზრუნველყო პროცესის დაჩქარება მეტიც ამ დროისთვის მომჩივარი მხარისთვის პროცესის ჩანიშვნის სავარაუდო თარიღიც უცნობია. მოკლედ, ეს ამბავია დღეიდან მოყოლებული BMG-ს უკლებლივ ყველა ეთერი სწორედ ამ ინფორმაციით დაიწყება და გაგრძელდება მანამ, ვიდრე სასამართლო არინებებს კეთილს და დროულად არ მიაქცევს ყურადღებას ამ საჩივარს, რასაც წინასწარ ულოცავ სასამართლო ინსტიტუტს. საქართველო კი კვლავ ნაწილობრივ თავისუფალი ქვეყნების კატეგორიაშია. ასეთია ჩვენი ქვეყნის შეფასება Freedom House-ის ანგარიშით, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა. Ოჩოს ქულათა სისტემაში, სადაც მაქსიმალური 100 ქულაა, საქართველოს 64 ქულა აქვს მინიჭებული. შეფასების იმ ნაწილში, სადაც პირველი საუკეთესო და 7 ყველაზე ცუდი შედეგია, 3 ქულა აქვს მინიჭებული ადამიანის უფლებების, პოლიტიკური და სამოქალაქო უფლებების მიმართულებით. ანგარიში საქართველოს სულ რამდენჯერმეა ნახსენები, მათ შორის საკონსტიტუციო ცვლილებებისა და აზერბაიჯანელი ჟურნალისტის Afgan Mukhtarlis გატაცების გამო. თავად ანგარიში ნათქვამია, რომ ჟურნალისტი ქართულად მოლაპარაკე პირებმა მოიტაცეს, სახელმწიფო საზღვარზე გადაიყვანეს. ეს შემაშფოთებელი და არასასიამოვნო მინიშნებაა ქვეყნის ხელისუფლებისთვის, ჩვენთვის და ქვეყნის იმიჯისთვის. ქვეყანაში მისი მოქალაქეების, ბინადრების, ტურისტების თუ ვიზიტორების უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი ხელისუფლება ძალიან ბევრი და საკმაოდ მძიმე კითხვების ადრესატი ამ დრომდე კვლავ რჩება. მნიშვნელოვანია, რომ ამ კითხვების არსებობას და ქვეყნის იმიჯისთვის დიდ რისკებს ადასტურებენ მმართველი პოლიტიკური გუნდის ძალის პასუხისმგებლიანი წევრების. ვაშინგტონი კი, სადაც Afgan Mukhtarlistვის საყენებულ ბრალდებებს პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებენ, ჟურნალისტვის 6 წლიანი პატიმრობის შეფარდების გამო შეშფოთებას გამოთქვამენ. ოფიციალური განცხადებაში ისაა აღნიშნული, რომ შეერთებული შტატები ყურადღებით აკვირდება საქართველოში Mukhtarlis გადაცემის საქმეზე მიმდინარე გამოძიებას და მოუწოდებენ ქართულ მხარეს, რომ პროცესი სრულფრაცოვნად გამჭვირვალედ და ოპერატიულად განახორციელოს. Afgan Mukhtarlis გასამართლების მწვავე განცხადებას ეუთოც გამოეხმაურა. საქართველოსთან მიმართებით კი მათ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაში აღნიშნულია, რომ Mukhtarli კონტრაბანდისა და საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდებით გაასამართლეს მაშინ, როდესაც არსებობს ინფორმაცია, რომ ჟურნალისტი თბილისიდან გაიტაცეს. ეუთოს წარმომადგენელი მიუთითებს, რომ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ამ საქმეზე დაწყებული გამოძიება დასრულებული ჯერ კიდევ არ არის. ოფიციალური ბაქო ყველა სოლიდური ინსტიტუტს აზერბაიჯანთან მიმართებაში განცხადების გავრცელებისას უფრო დაბალანსებული, ობიექტური, არატენდენციური სტანდარტის გამოყენებას თხოვს. ისეთ ცნობისთვის ესეც სხვათა შორის Freedom House-ის ანგარიშით აზერბაიჯანი, რუსეთი და თურქეთი არ არის თავისუფალი ქვეყნები. ამ ნაწილში მათ ნამდვილად უსწრებთ იდეაში დადებითი კონტექსტით. ცხადია თუ ეს ვინმეს გაგახარებთ, რომ აი ასეთ ქვეყნებს უსწრებთ Freedom House-ის ანგარიშს. ხოჩის მინდა გაგიზიაროთ, რომ მხოლოდ ის ნაწილი ინფორმაციებისა, რომელიც შესაძლოა იყოს მიზეზი იმისა, რომ ქვეყანა საკუთარ იმიჯს აყენებს საფრთხის ქვეშ იმ სტრატეგიული ეკონომიკური შესუსტებული, თუმცა ასევე მაინც მჭიდრო პოლიტიკური კავშირების გამო აზერბაიჯანის რესპუბლიკასთან.
აზერბაიჯანმა 2017 წლის მეორე კვარტალში საქართველოში 127 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა, შესაბამისად წელს აზერბაიჯანი საქართველოსთვის იმ პერიოდში აზერბაიჯანი საქართველოსთვის შარშან ერთ-ერთი პირველი ინვესტორთაგანი გახდათ. აზერბაიჯანის მოქალაქეები სხვათა შორის აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაშიც არიან წარმოდგენილნი. ისინი რეგიონში ეწევიან ბიზნესს და საცხოვრებელ სახლებსაც ყიდულობენ. აი მაგალითად მწვანე კონცხზე საცხოვრებელ კომპლექსს იშენებს აზერბაიჯანის პრეზიდენტის ილჰამ ალიევის მამიდის ოჯახი. მწვანე კონცხზე 9019 კვადრატულ მეტრ მიწის ნაკვეთზე საჯარო რეესტრის მონაცემებით კომპანია მაკროს სახელზე 2016 წელს დარეგისტრირდა და სამსართულიანი ვილა შენდება. ოფიციალური მონაცემებით მისი საერთო ფართობი 900 კვადრატული მეტრი იქნება, მის გვერდით იქნება ორსართულიანი დამხმარე ნაგებობაც. ამავე საჯარო რეესტრის მონაცემებით, რომლის შესახებაც ბათუმელები წერენ, ჟურნალი, გაზეთი, ნეტი, რაც გნებავთ. კომპანია მაკრო 2012 წელს დაფუძნდა მოქალაქე უჩარ ემინის მიერ და ის ასევე ფლობს ამ კომპანიის წილების ასივე პროცესს. ბათუმელებს მიმდინარე მშენებლობასთან დაკავშირებით დამატებითი ინფორმაციის მისაღებად კომპანიის წარმომადგენლებისგან ოფიციალური კომენტარის მიღება ცხადია გაუჭირდა, თუმცა როგორც სტატიის ავტორი წერს, ადგილზე მათ ერთი გაჩის გამო ინვესტორების განწყობების გაფუჭებისგან თავის შეკავება ურჩიეს. თუმცა დასტური იმაზე, რომ მშენებარე კომპლექსი ზრა თალიბოვს ეკუთვნის, მიღებულია. თალიბოვი კი სწორედ ალიევის მამიდის ოჯახს წარმოადგენს და არც თანამდებობები აკლია სამშობლოში. აზერბაიჯანული მედია წერს, რომ ის 2015 წლიდან სახელმწიფო საემიგრაციო სამსახურის ხელმძღვანელია. კომპანია მაკროს კავშირებზე აზერბაიჯანულ მხარესთან საქართველოს საჯარო სივრცეში ერთი ოფიციალური დოკუმენტი იძებნება. თავად მაკრო, როგორც ინვესტორი, საქართველოში 2013 წლიდან არის წარმოდგენილი. კომპანიის პირველი პროექტი ავეჯის ქარხანა Gloria Furniture 10000 კვადრატულ მეტრზეა გაშენებული. მას მოყვა მერკური თბილისი Old Town-ი, რომელიც ფრანგული ბრენდის Accor Group-ის წევრია. საომავლო გეგმებში კი აღნიშნულია, რომ Macro Construction-ი პარტნიორ Accor Group-თან ერთად თბილისში სასტუმრო Ibis Styles-ის მშენებლობასაც გეგმავს. მის პროექტებს შორისაა 45 მილიონიანი მწვანე ბუდაპეშტი. თათაგერ ჩვენ მეზობლად არის ეს კომპლექსი და სოციალურად ძალიან სიმპათიურად გამოიყურება და ლამაზად და კარგად ჩაждდა ადგილობრივ რეგიონში, ადგილობრივ რაიონში. ზრა თაბილოვის კუთვნილებაშია სასტუმრო დივანი ძველ-ბათუმშიც. ეს სასტუმრო სხვათა შორის იმ ტერიტორიაზე აშენდა, სადაც ლონდონი იყო განთავსებული, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი გახდა. ბათუმში შერიფ ჰიმშიაშვილის ქუჩაზე სასტუმრო მარინასა და აკვაპარკს შორის 1 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთი აზერბაიჯანის მოქალაქე ზარიფა ჰამზაევას 2011 წლის ივნისში აჭარის მაშინდელმა მთავრობამ გადასცა 2011 წელს. ხელშეკრულების გაფორმებიდან 20 თვეში 100 ნომრიანი სასტუმრო უნდა გახსნილიყო, თუმცა სასტუმროს გახსნა ამ მონაცემებით 2018 წლის მაისიდან არის დაგეგმილი. პირობების მიხედვით განსაზღვრული 50 მილიონის ნაცვლად 10 მილიონის ინვესტიცია განხორციელდა და 100 ადამიანის დასაქმების ნაცვლად კი 200 ადამიანი დასაქმდება. რადიო თავისუფლების აზერბაიჯანული ბიუროს ჟურნალისტის გამოძიების მიხედვით ილჰამ ალიევის მეუღლისა და ზარიფა ჰამზაევას ჰოლდინგში 23 კომპანიაა გაერთიანებული და ავიაციის სფეროს მომსახურებაში დომინანტური როლი აქვს. ზარიფა ჰამზაევა ნაციონალური ავიაკომპანია აზალის პრეზიდენტის მეუღლე გახლავთ. მეგობარი ქვეყანა აზერბაიჯანისგან განსაკუთრებული მხარდაჭერა საქართველოს 2006 წელს მიიღო, როდესაც რუსეთის სახელმწიფო კომპანია გაზპრომმა ცივ ზამთარში გაზის მიწოდება საკმაოდ საეჭვოდ შეწყვიტა. სწორედ ამ პერიოდიდან საქართველოში რუსული გაზის ჩანაცვლება დაიწყო აზერბაიჯანული სოკარით. სოკარი დღემდე რჩება ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ აზერბაიჯანულ ინვესტიციად საქართველოში 2015-16 წლებში ოფიციალური მონაცემებით აზერბაიჯანი საქართველოში განხორციელებული პირდაპირ ინვესტიციების მოცულობით პირველობას ინარჩუნებდა. 2016 წელს აზერბაიჯანული ინვესტიციის მოცულობა 558 მილიონი დოლარი იყო, 2015-ში კი 559 მილიონზე მეტი. ინვესტიციები სოკარს არც 2018-ში ექნება მომჭირნეთ.
უკაცრავად აზერბაიჯანის ნავთობკომპანია 2018-ში საქართველოში ძველი ამორტიზებული მილსადენის რეაბილიტაციას გეგმავს, სხვა შორის ინფორმაცია ტრენს სოქარ ენერჯი ჯორჯიას ხელმძღვანელმა მაჰერ მამედოვმა მიაწოდა. მამედოვის განმარტებით 2017 წლის დეკემბერში სოკარ ჯორჯია გაზმა ახალი გაზმომარაგების ქსელის მშენებლობისთვის საქართველოს მთავრობის წინაშე ნაკისრის საინვესტიციო ვალდებულებების განხორციელება წარმატებით დაასრულა. კომპანია სოკარ საკუთარი სახსრებით სხვა უცხოური კომპანიის მონაწილეობის გარეშე აზერბაიჯანში მდებარე საბადოებიდან საქართველოს ბუნებრივ აირს აწვდის. ასევე აზერბაიჯანის სახელმწიფო ნავთობკომპანია სოკარ ჯორჯია გაზის მეშვეობით კი საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ბუნებრივი აირის გამანაწილებელ ქსელებს მართავს. 2017 წელს კი საქართველოს ექსპორტმა 2 მილიარდ 700 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 2016 წელთან შედარებით 29%-ით მეტია. ამ ზრდის მიუხედავად ექსპორტი 2013-14 წლების მაჩვენებელზე მცირეა. 2013-2014 წლის მაჩვენებელზე მცირეა, მაქსიმალური 2013 წელს იყო და ის 2 მილიარდ 900 მილიონი დოლარი შეადგენდა. 2015-16 წლებში ექსპორტის მკვეთრი შემცირება საქართველოს ძირითად სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში არსებულ ფინანსურ კრიზისს უკავშირდებოდა, რაც შეეხება იმპორტს, მან 2017 წელს 7 მილიარდ 900 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 2016 წელთან შედარებით 9%-ით მეტია. მოკლედ, უფრო დეტალურად თუ რომელი საქონლის ექსპორტის ზრდამ გამოიწვია მთლიანი ექსპორტის ზრდა და ზოგადად საბოლოო სტატისტიკა მაჩვენებლები რიცხვების და ციფრების თანდართვით 22 იანვარს, მაშინ როცა გამოქვეყნდება მორიგი რაპორტი ექსპორტ-იმპორტთან დაკავშირებით. საქართველოში კი 29222 დოზა მოხმარებიდან ამოსაღები ვაქცინა გაიხარჯა ამის საფუძველზე. სახელმწიფო აუდიტის სამსახური იმუნიზაციის პროგრამის შემოწმებას გეგმავს. ინფორმაცია სამსახურის ვებგვერდზე გახლავთ და გავრცელებული. შეძენილია პრეპარატი, რომელმაც კანონმდებლობით დადგენილი წესით რეგისტრაცია ვერ გაიარა და შესაბამისად საქართველოს ბაზარზე დაშვების უფლება არ ჰქონდა. მიუხედავად ამისა, ბაზარზე დაშვების უფლება მოპოვებულია კომისიის გადაწყვეტილებით, რომლის თანახმად კომისიის მიერ ხარისხის დადასტურება ვერ აკმაყოფილებს მინიმალურ სტანდარტებს. ეს არის ნათქვამი მარტივად აუდიტის სამსახურის 2018 წლის სამუშაო გეგმის გრაფიკში. BMG-ს გუნდმა სხვა შემაშფოთებელი შინაარსის ჩანაწერი აუდიტის სამსახურის 2018 წლის სამუშაო გეგმის გრაფიკში აღმოაჩინა. თემაზე გუშინ საკმარისზე მეტი ითქვას, სხვა შორის საღამოს ეთერში ბატონი ამირან გამყრელიძის პირდაპირ ეთერით შედგა, საიდანაც გთავაზობთ ამონარიც. ვაქცინა, რომელზედაც არის საუბარი, ეხება ცოფს. ცოფი გახლავთ სასიკვდილო დაავადება. ამიტომ ქვეყანაში ყოველთვის უნდა არსებობდეს ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინა. ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიღწევა ჩვენი ჯანდაცვისა ბოლო 5 წლის განმავლობაში გახლავთ, რომ არც ერთხელ ვაქცინების წვეთა ქვეყანაში არ დაფიქსირებულა. მათ შორის ცოფის ვაქცინის. იმიტომ არის, რომ მივახციეთ იმას, როდესაც ყოველწლიურად ქვეყანაში 3, 4, 5 და ზოგჯერ მეტი ადამიანი იღუპებოდა ცოფით, ბოლო 3 წელიწადია 15, 16, 17, არც ერთი ცოფის შემთხვევა ადამიანში ჩვენ არ გქონია. ეს სწორედ მიიღწა იმით, რომ ქვეყანაში ყოველთვის იყო ცოფის ვაქცინა და ყოველთვის ადამიანები დროულად იცრებოდნენ ამ ვაქცინაციით. რატომღაც დღეს ხდება ამ პროცესის დისკრედიტაცია. ის რაც წაიკითხეთ, კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ, არ შეესაბამება რეალობას. ეს ვაქცინა შემოტანილი იყო ქვეყანაში ყველა იმ წესის დაცვით, რაც დღეს ჩვენს საკანონმდებლო სივრცეში არსებობს. ბატონი ამირან გამყრელიძე იმასაც ამბობს, რომ 2016 წლის იანვარში, როდესაც ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციამ გამოიკითხო ამ პრეპარატის და ეგრეთ წოდებული პრეკვალიფიკაცია მოახდინა, ეს არ ნიშნავდა იმას, რომ ვაქცინის ამოღება დაუყოვნებლივ უნდა მოხდარიყო. ქვეყანა ვერ დარჩებოდა ვაქცინის გარეშე, სანამ ახალი მისი ჩანაცვლება არ მოხდებოდა. ჩვენ მეორე დღესვე, როგორც კი ეს გამოქვეყნდა, ვაქცინის პრეკვალიფიკაციის მოხსნასთან დაკავშირებით. საკითხი, ჩვენ მეორე დღესვე დავიწყეთ ზრუნვა მის ჩანაცვლებაზე და დაახლოებით თვის და 20 დღის განმავლობაში მოხდა ჩანაცვლება. ამიტომ ამ ერთი თვის განმავლობაში გამოიყენებოდა იგივე ვაქცინა და არც მაშინ არ დაფიქსირებულა არც ერთი. ჩვენ ქვეყანას ვაქცინის გარეშე ვერ დავტოვებდით. გამახსენდა და
ვიდრე ბატონი ამირანის ნარატივს დაუბრუნდები, ღიმილის მონგრელი იყო სოციალში ქართული ოცნების და მათ მიმდევართა ვიშვიში მედიის პასუხისგებლობაზე ინფორმაციის გავრცელებასთან დაკავშირებით, როცა ელემენტარული უნარების დეფიციტია იმისთვის, რომ ეს ინფორმაცია არ გაჟღერდებოდა, რომ ყოფილიყო ჯეროვანი კომუნიკაცია ორ უწყებას შორის დაავადებათა კონტროლის ცენტრი და აუდიტის სამსახური, რაც დააკორექტირებდა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის გეგმის ამ ნაწილს. და საზოგადოების ცნობური ნაწილი ვერ ჩაეფლობოდა თვითკბობაში საკუთარი IQ-ს დემონსტრირებისა, რომელიც სამწუხარო რეალობაა, რომ უმრავლეს შემთხვევაში არსდება კომპიუტერის კლავიატურის ენერგიული გამოყენების დონეზე. მეწუნეთ იმის იქით სრული სიცარიელია და ბრიტანელებს თორემ უკეთესი გამონათქვამი აქვთ, რომელიც ყველაზე მეტად მიესადაგება ამ პერსონაჟებს talking nonsense. ოღონდ ამ შემთხვევაში ღმერთმა დაგიფაროთ და ალაპარაკდნენ. ეს ის კატეგორიაა აუცილებელი და გადაუდებელი იმუნიზაციაც რომ არ უშვებთ. მოდი დავუბრუნდეთ იმუნიზაციის თემას, რომელსაც მთლად NDI-ის გამოკითხვას თუ ენდობით, ენდეთ ისე იდეაში პრობლემა არ მაქვს და პირიქით, ყველაზე გავლენიანმა ტელეკომპანიებმაც კი მათი კვლევებით პირველი სიუჟეტები დაუთმეს გამოქვეყნებული გეგმის მიხედვით გათვალისწინებულია 2016-17 წლებში ჩატარებული იმუნიზაციის პროგრამის შემოწმება სახელმწიფო ბიუჯეტიდან პროგრამის ფარგლებში ორივე წელს ჯამში 32 მილიონი ლარია დახარჯული, საბოლოო პასუხი არსებობდა თუ არა დარღვევები იმუნიზაციის პროგრამაში აუდიტის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. ინფორმაციის გამოქვეყნებიდან რამდენიმე საათში ჯანდაცვის სამინისტროში განმარტებებისთვის საგანგებო ბრიფინგი ჩატარდა და გაირკვა, რომ ამ თემაზე 16 იანვარს შეხვედრაც გამართულა, თუმცა ამირან გამყრელიძე ამბობს, რომ ის რაც წერია პუბლიკაციაში რეალობას არ შეესაბამება და ამ საკითხზე დაავადება და კონტროლის ეროვნულ ცენტრს გაცემული აქვს რამდენჯერმე არგუმენტირებული პასუხი აუდიტის სამსახურისთვის. მოგვიანებით განმარტება გავრცელა აუდიტის სამსახურმაც აგერ ამონარიდის, ეს ფაქტი გახდა ერთ-ერთი მოტივი აუდიტის სამსახურისთვის იმუნიზაციის პროგრამის შესაბამისობის აუდიტი შეგვეტანა 2018 წლის აუდიტორულ გეგმაში, სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მიზანშეწონილად ჩათვალა დეტალურად შეესწავლა ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ გაცემული რეკომენდაციების შესრულების მიმდინარეობა. 2018 წლის აუდიტის გეგმაში გამოქვეყნების შემდეგ სახელმწიფო აუდიტის სამსახურსა და სამინისტროს შორის შედგა სამუშაო შეხვედრა, სადაც სამინისტროს მხრიდან წარმოდგენილი იქნა სხვადასხვა არგუმენტები და მტკიცებულებები, მათ შორის ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინის ხარისხის შესახებ. სახელმწიფო აუდიტის სამსახური ეჭქვეშ არ აყენებს სახელმწიფო იმუნიზაციის პროგრამას, მათ შორის ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინაციის ნაწილში. ნათქვამია სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საღამოს განცხადებაში. მოკლედ, ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ქვილი აქა. 18 იანვარს დილა საქმიანად BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. მაგდა მაღრაძე 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი. ელენე მახარაშვილი პროფესიული განათლების და სწავლების პროექტის მენეჯერი საქართველოში. დირკ რონეკე პროექტის გრძელვადიანი ექსპერტი. ფატუნა ჩხატარაშვილი გუდვილის სასწავლო ცენტრის ხელმძღვანელი. GVP-ის ინვესტიციების მართვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გურა მახლოდიანი და გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ნინო სულხანიშვილი. საზდა აბაშიძესთან ერთად FactCheck-ის მთავარ რედაქტორს მასპინძლობთ ფაქტმეტრის რუბრიკაში. ვიკა ქარდავად პროფეტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელის და მმართველის სტუმარი ირაკლი კილაურიძე, Colliers International Georgia's გენერალური დირექტორი იქნება. რა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. საქართველოს მოქალაქეები ქარის ელექტროსადგურის აქციების შეძენას შემოდგომიდან შეძლებენ. გიორგი გახარია კი დარწმუნებულია, რომ საპენსიო რეფორმაზე რეგულირების გავლენის შეფასება ჩატარდება. ეს კი თელარაგევანდია იყო. განათლების და მეცნიერების სამინისტროს არ ყავს კვალიფიციური გუნდი მოსწავლეთა სპეციალური საჭიროების შესაფასებლად. ეს კი კვლავ აუდიტის სამსახურის დასკვნიდან ერთ-ერთი ამონარიდია. არათუ დასკვნიდან, სავარაუდოდ გეგმიდან. ამასობაში კი ვიდრე ჩვენ სხვადასხვა თემებით ვართ დაკავებული, ნონა მამულაშვილი შვეიცარია საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტად 4 წლის ვადით აირჩიეს
ნონა მამულაშვილი პარალელურად საერთაშორისო სავაჭრო პალატის ვიცე-პრეზიდენტის პოსტსაც იკავებს და ამ თანამდებობას მომავალში შეინარჩუნებს და შეითავსებს ახალ საპრეზიდენტო პოსტთან ერთად BMG-სთან საუბრისას ნონა მამულაშვილი აცხადებს, რომ ახალ თანამდებობაზე საკმაოდ საინტერესო გეგმები აქვს და აპირებს ასოციაციის მეშვეობით გააქტიუროს შვეიცარიელი ბიზნესმენები საქართველოში და პირიქით. წელს მოხდა FTA-სთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების რატიფიცირება და წელს იქნება საკმაოდ აქტიური პერიოდი ამ მიმართულებით. ვეცდებით საქართველოში შვეიცარიელი ინვესტორები დავაინტერესოთ და რაც თავარია საქართველოდან გავიყვანოთ ქართველი ბიზნესმენები შვეიცარიაში აცხადებს მამულაშვილი. შვეიცარია საქართველოს ბიზნეს ასოციაცია 2005 წლიდან მოქმედებს, სხვათა შორის გუშინ არჩეულებრივი ნონა მამულაშვილის ამ ბიზნეს გაერთიანების ხელმძღვანელად დანიშვნის ერთ ინგლისურ ტექსტსაც წავაწყდი, რომელიც სხვათა შორის BMG-ზე დაყრდნობით მან რამდენიმე ჭკვიანში ჯიგა მორჩათ ნიჭიერებს. მოკლედ ნონა ინგლისური ტრანსკრიპტით ICC-ის, ანუ საერთაშორისო ისლამური ორგანიზაციის ვიცე-პრეზიდენტად დანიშნეს. არაუშავს, სადაც ამდენი გულმოდგინე და იმავდროულად სრულიად ინტელექტისადმი ცხადია რეზისტენტული მხარდაჭერი და მიმდევარი ყავს ქვეყნის იმუნიზაციის პროგრამას Facebook ლომების თუ ძუხვადების სახით, როგორმე ამასაც გადავიტანთ, ნონა მამულაშვილს კი განსაკუთრებულ წარმატებას უსურვებ. და ვინ თუ არა, შემდეგი დილამშვიდობისა ეკუთვნის ტრადიციულად ანნა ლაპიაშვილს. ანა, მოგესალმები დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი. კარგად გავუდინე დღეს არა? მივესალმები მაყურებელს, შევეჩვით და მაყურებელს დაძნებული რომ არ მოიწყენდა იმ შესავლით, რომელთაც საქმიანი ვარდას გაიხსნა, თუმცა წინ არანაკლებ საინტერესო ამბები გავუდებათ და ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილით ვართ სულ რამდენიმე წამში. საქართველოს მოქალაქეები ქარის ელექტროსადგურის აქციების შეძენა შემოდგომიდან შეძლებენ სწორედ ამ პერიოდში გეგმავს ხელისუფლება ელექტროსადგურის აქციების საფონდო ბირჟაზე განთავსებას. ქართლის ქარის ელექტროსადგურის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის განცხადებით ჯერ ცნობილი არ არის რა მოცულობის აქციები გავა ბირჟაზე და რა იქნება თითოეულის ნომინალური ღირებულება. თორნიკე ყაზარაშვილის თქმით ამ ეტაპზე ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან სამართლებრივ საკითხებზე მოლაპარაკებები მიმდინარეობს, რადგან ქარის სადგური იბერდის 22 მილიონიანი სესხით არის აშენებული. სადგური ექსპლუატაციაში 2016 წლის 20 დეკემბერს ოფიციალურად შევიდა. წლის განმავლობაში კი 87.800.000 კილოვატ-საათი ელექტროენერგია გამოიმუშავა და შემოსავალმა $5 მილიონ გადააჭარბა. საქართველოს ვიცე-პრემიერი გიორგი გახარია დარწმუნებულია, რომ საპენსიო რეფორმაზე რეგულირების გავლენის შეფასება ჩატარდება. გახარიამ BMG-ს კითხვის საპასუხოდ განაცხადა, რომ საპენსიო რეფორმაზე რია უნდა არსებობდეს. BMG-ს ოფიციალურად დაუდასტურეს კიდეც რამდენიმე დღით ადრე, რომ შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს პროექტის მმართველობა განვითარებისათვის დაკვეთით აისეტმა საპენსიო რეფორმის რეგულირების გავლენის შეფასება უკვე ჩაატარა, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს შიდა მოხმარებისთვის გაკეთდა და შესაბამისად ის ჯერჯერობით არ საჯაროვდება. მე ვფიქრობ, რომ საპენსიო რეფორმა არის აუცილებელი რეფორმა ჩვენი ქვეყნისთვის. არის ერთმნიშვნელოვნად აუცილებელი გრძელვადიანი მდგრადი ეკონომიკური განვითარებისთვის. რია როგორც ასეთი, რა თქმა უნდა არსებობდეს და დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი რია იქნება, კვლევა იქნება. შეიძლება ეს იყოს ჩატარებული უწყების დონეზე, ეკონომიკის სამინისტროს დონეზე, შეიძლება იყოს უწყებათა შორის კვლევის დონეზე ჩატარებული, თუმცა ასეთი კვლევები ყოველთვის ტარდებოდა. მე ვფიქრობ, რომ იქნება გარკვეული, ასე ვთქვათ, შემაჯამებელი, კონსოლიდირებული რაღაც კვლევა გასაკეთებელი და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი კოლეგები ამას გააკეთებენ. ღრმაწლოვანი პორტის ქანაკლის და ეკონომიკური ზონის პროექტის წარმომადგენლება ყაზახეთში ანაკრია სითიმ ხორგოსის ეკონომიკურ ზონასთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა, რომლის შემადგენლობაშიც მსოფლიოში უდიდესი მშრალი პორტი შედის. რამდენიმე 1000 ჰექტარზე გაშენებული ხორგოსის ეკონომიკური ზონა ჩინეთის და ყაზახეთის საზღვართან მდებარეობს. ანაკლის განვითარების კონსორციუმის ინფორმაციით ის მოიაზრება როგორც მნიშვნელოვანი კვანძი აბრეშუმის გზაზე და სტრატეგიული წერტილი ჩინეთისა და ევროპის ბაზრების
დასაკავშირებლად. ფორგოსი მეორე მსხვილი ეკონომიკური ზონაა, რომელთანაც ანაკლიასითი თანამშრომლობა დაიწყო სამხრეთ კორეის ინჩეონთან პარტნიორობის შემდეგ. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო არ ფლობს სრულ და ზუსტ ინფორმაციას სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების და ინკლუზიური სწავლების პროგრამის პოტენციური მოსარგებლეების შესახებ. არ ყავს კვალიფიციური გუნდი მოსწავლეთა სპეციალური საჭიროებების შესაფასებლად და არ აქვს მიღწეული შედეგების შეფასების ეფექტური მექანიზმი. ეს არასრული ჩამონათვალია იმ ხარვეზების, რაც სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა სკოლებში ინკლუზიური სწავლების სისტემის შესწავლის შემდეგ გამოავლინა. სწავლების პროცესის სათანადო ხარისხით წარმართვას მოსწავლეთა გადამზადების პროცესში არსებული პრობლემებიც აფერხებს. აუდიტის ინფორმაციით ხარვეზებია დაფინანსების განაწილებაშიც. აუდიტის სამსახურმა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მისცა რეკომენდაციები, მათ შორის მოსწავლის ჩარით სხვამდე შეაფასოს სკოლის გარემო და ეტაპობრივად მოახდინოს სკოლებში სრული ადაპტაცია. ასევე მოხდეს სპეცპედაგოგების სრული კონტინგენტის გადამზადება და მათთვის მასწავლებლის სტატუსის მინიჭება. აუდიტის რჩევაა, რომ სამინისტრომ წინასწარ მოიპოვოს ინფორმაცია პოტენციური ბენეფიციარების შესახებ და მათზე მორგებული საჭიროების მიხედვით ფინანსები გადაანაწილოს. საქართველოს მთავრობამ სამკურნალო საშუალებების ხარისხის სახელმწიფო კონტროლის 2018 წლის პროგრამა დაამტკიცა. მიზანი კი უხარისხო და ფალსიფიცირებული პროდუქტისაგან ფარმაცევტული ბაზრის დაცვა. პროგრამის მიხედვით მაკონტროლებელი ორგანო შერჩევითი მეთოდით რეალიზატორისაგან სამკურნალო საშუალებების ნიმუშს შეისყიდის და შეფუთვა მარკირების ვარგისიანობის შესაბამისობას შეისწავლის. მაღალი რისკის არსებობის შემთხვევაში კი ნიმუშის ლაბორატორიული კვლევა ჩატარდება. პროგრამის განსახორციელებლად ბიუჯეტიდან 100.000-მდე ლარია გამოყოფილი. თანხა კი ასეთი ფორმით ნაწილდება. სამკურნალო საშუალებების ნიმუშების შესყიდვა 7.000 ლარი, მივლინების ხარჯი 10.000 ლარი, სამკურნალო საშუალების ხარისხის ლაბორატორიული კვლევა 83.000 ლარი. პროგრამას ჯანდაცვის სამინისტროს სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტო განახორციელებს. Hub Georgia საქართველოს საავიაციო ხელისუფლებას საბიუჯეტო სახსრების არამიზნობრივ გამოყენებაში სდებს ბრალს. არასამთავრობო ორგანიზაციაში ამბობენ, რომ საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ ორჯერ დაარღვია საერთაშორისო კონვენცია, რომელიც ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე ქვეყნებს უფლებას ანიჭებს შიდა ფრენის განხორციელებაზე ლიცენზია უცხოურ ავიაკომპანიებზე არ გასცენ. არასამთავრობო ორგანიზაციის ინფორმაციით ასეთი ფაქტი ორჯერ დაფიქსირდა. პირველად 2016 წელს, როდესაც აეროპორტების გაერთიანება მიერ ორთვიან ვადაში გამოცხადებული ტენდერის გამო მასში მონაწილეობის მიღება ვერ მოასწრეს ადგილობრივმა ავიაკომპანიებმა ტენდერი ჩავარდა. ამის შემდეგ კი ერთ პირთან მოლაპარაკების საფუძველზე ხელშეკრულება ყაზახურ ავიაკომპანიასთან Skybus-თან გაფორმდა. ეს კი უსაფრთხოების კონტროლის საერთაშორისო ორგანიზაციის შავ სიაში მოხვედრილი კომპანია იყო და ფრენები ევროპის მიმართულებით აკრძალული ჰქონდა. მალევე ამ ავიაკომპანიას სწორედ უსაფრთხოების სტანდარტის დარღვევის გამო ფრენის უფლება შეუნარჩუნდა და ხელშეკრულებაც შეუწყდა. ერთი წლის თავზე, ანუ 2017-ში Hub Georgia-ს ხელმძღვანელის ინფორმაციით ისტორია ისევ განმეორდა, როცა შიდა ფრენებზე 10 მილიონიანი სუბსიდირების პროგრამის ასათვისებლად ტენდერი იყო გამოცხადებული. რუსთავის აზოტის მფლობელი კომპანიის დირექტორის ეფრემ ურუმაშვილის განცხადებით, რუსთავის აზოტისათვის 2017 წელი კარგი წელი იყო, ხოლო 2018-ში კიდევ უკეთესის მოლოდინი აქვთ. მისი თქმით, კომპანია ძირითადად ექსპორტზე მუშაობს, შესაბამისად, კურსის მერყეობა კომპანიის შემოსავალზე დამატებით დადებით გავლენას ახდენს. მისივე თქმით, 2017-ში ქარხანა მხოლოდ 3 დღე იყო გაჩერებული ფილტრების რემონტის მიზნით. ის ასევე აღნიშნავს, რომ მათი წარმოებიდან წელიწადში დაახლოებით 450.000-500.000 ტონა ექსპორტზე გააქვთ მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში, ინდოეთიდან ბრაზილიამდე, შესაბამისად, საექსპორტო არეალი დივერსიფიცირებულია და მისი გაფართოების გეგმები არ არის. რაც შეეხება ადგილობრივ ბაზარს, ის მცირე მოცულობის არის, მთლიანად იმპორტის ჩათვლით ქართული ბაზრის მოხმარება 100.000 ტონას შეადგენს, აქედან კი რუსთავის აზოტზე დაახლოებით 65-70% მოდის.
პროგრამა აწარმოეს საქართველოში ფარგლებში, ევრო დიზაინი თბილისში, თვალჭრელიძის ქუჩაზე სამშენებლო მასალების მწარმოებელ საწარმოს ააშენებს. საწარმოს ასაშენებლად კომპანიას 6206 კვადრატული მეტრის უძრავი ქონება გადაეცა. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ინვესტიციის მოცულობა 2.10.744 ლარი იქნება და ადგილზე 43 ადამიანი დასაქმდება. პროგრამა ქონების გადაცემის ინდუსტრიული სოფლის მეურნეობის და სასტუმრო კომპონენტის ფარგლებშია მხარდაჭერილი. ინვესტიციის ჯამური მოცულობა კი 788 მილიონ ლარს აღემატება, ხოლო დასაქმებულთა რაოდენობა ამ პროგრამის მიხედვით 13043-ზე მეტ ადამიანს შეადგენს. ტუროპერატორ კაპიტან პლუსის ორგანიზებით სასტუმრო ბილთმორის ბელრუმში 17 იანვარს ვორქშოპი საქართველოს გამყვანი ოპერატორების მონაწილეობით მოეწყო ზამთრის ასევე ზაფხულის მთავარი სამოგზაურო მიმართულების გაცნობის მიზნით. ამ ვორქშოპზე წარმოდგენილი იყო ანტალიის წამყვანი სასტუმროები, თუ რა შესაძლებლობები და უპირატესობები აქვთ მათ და როგორია 2018 წლის მოლოდინები ტურისტულ სექტორში. ესო კაციტადის სიუჟეტი ვნახოთ. რატომ უნდა დავისვენოთ თურქეთში, კერძოდ ანტალიაში და რა შესაძლებლობებს გვთავაზობს აღნიშნული კურორტი? ეს ის მთავარი თემებია, რომლებზეც ტურისტული კომპანიის კაპიტან პლუსის წარმომადგენლებმა ვორქშოპზე ისაუბრეს და დამსწრე საზოგადოებას 2018 წლის გეგმები გააცნეს. მათ თანახმად ირკვევა, რომ აღნიშნული კომპანია თანამშრომლობს ისეთ წამყვან სასტუმროთა ქსელებთან, როგორებიცაა მაგალითად Max Royale, Voyage Hotels და Rixos-ი. თავად კომპანიის წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ ის მომსახურების დონე, რასაც მომხმარებელს ყოველდღიურად სთავაზობენ, ყველა ასაკისა და გემოვნების ადამიანზეა მორგებული. სასტუმრო პლატინუმი ალანიადან 25 კილომეტრის მოშორებითაა, ის ნებისმიერი ასაკის მომხმარებლისთვისაა განკუთვნილი. გვაქვს all-inclusive პლატინუმ სისტემა, ბარები და საბავშვო მომსახურების პროგრამა, რომელიც 24 საათიანი რეჟიმით მუშაობს. პლატინუმის უპირატესობა მდგომარეობს იმაში, რომ ის ზღვის სანაპიროდან 300 მეტრშია. სასტუმრო აქტიურად თანამშრომლობს კაპიტან პლუსთან და ჩვენ 2018 წლისთვის საკმაოდ პოზიტიური მოლოდინები გვაქვს. ღონისძიებას ესწრებოდა გამყვან ტურიზმზე მომუშავე დაახლოებით 200-მდე ქართული კომპანია, რომელთა წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მსგავსი ტიპის შეხვედრები და პრეზენტაციები ხელს უწყობს არა მხოლოდ საზღვარგარეთ დასვენების ხარისხის გაუმჯობესებას, არამედ ჩვენს ქვეყანაში ტურისტების მოზიდვასაც განაპირობებს. გარდა ამისა, უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ მართალია ტურისტული სექტორისთვის 2017 წელი საკმაოდ მომგებიანი იყო, თუმცა მიმდინარეს გაცილებით უკეთეს ვარაუდობენ და ტურისტების 8-დან 10%-მდე ზრდას ელოდებიან. ამისთვის ყოველდღიური მუშაობა, განვითარება, ხარისხის გაუმჯობესება და კვალიფიკაციის ამაღლება ხდება. წარმოადგენლია Rixos-ის, კალისტას ბრენდის, Max Royale, Voyage, Ruby Platinum-ის ბრენდის სასტუმროები, რომელიც წამყვან პოზიციებს იკავებენ ანტალიის რეგიონში. ჩვენი კომპანიით, კაპიტან პლუსის 25 წლიანი ისტორიის განმავლობაში ბევრი სასტუმრო ყოფილა ჩვენს ლისტში, მაგრამ ეს სასტუმროები დამიჯერეთ მერწმუნეთ, რომ არიან ყველაზე საუკეთესო, ყველაზე ხარისხიანი და ყველაზე მოთხოვნადი სასტუმროები. შესაბამისად, ამიტომ შევაჩერეთ სწორება მას და ამიტომ დაუპატიჟეთ საქართველოში ეს ბრენდები. კაპიტან პლუსი უკვე 25 წელზე მეტია ქართულ ბაზარზე გამყვანი ტურიზმით არის დაკავებული და კომპანია მსგავსი ტიპის ვორქშოპებს წლების მანძილზე სხვადასხვა გამყვანი ოპერატორებისთვის ატარებს. სავალუტო მიმოხილვით გავაგრძელოთ საქმიანი დილა, გუშინდელი ვაჭრობის შედეგად დოლარი კვლავ გამყარდა და იგი 2.54-ია ლართან მიმართებაში. იდეაში ზუსტად ასეთი იყო ჩვენი პროგნოზი გუშინდილით. სხვათა შორის დღევანდელ, ასე ვთქვათ, სავალუტო გადამცვლელ პუნქტებში თუ დავაკვირდებით, ლარი დოლართან მიმართებაში სწორედ 2.53-2.54-ის
ფარგლებში პოზიციონირებს. შესაბამისად, გუშინდელი ვაჭრობის შედეგად 12 მეასედი შეადგინა ცვლილება, გამყარდა ევრო, იგი 3 ლარი და 11 თეთრია, მაშინ როცა მოქმედი კურსი 3 და 10 თეთრი გახლდა, შესაბამისად ევრო ცვლილება 96 მეასედი შეადგინა, გამყარებულია თურქული ლირა, იგი 66 თეთრი ღირს, ასევე ვისაც ღმერთმა მოგცეთ ამის შესაძლებლობა გჭირდებათ და საჭიროებაც. ფუნტი, ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 51 თეთრი მოიმარაგეთ. კიდევ ერთი ინფორმაცია ეროვნული ბანკიდან, მათზე დაყრდნობით, ანუ მათ სტატისტიკაზე დაყრდნობით 2017 წლის ნოემბრის ბოლოს საქართველოში 76 უკაცრავად მიკროსაფინანსო ორგანიზაცია და 1120 ვალუტის გადამცვლელი პუნქტი იყო 2016 წლის შემდეგ მიკროსაფინანსოების რიცხვი 5 ერთეულით, ხოლო ვალუტის გადამცვლელი პუნქტების რაოდენობა 80 ერთეულით შემცირდა. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების რიცხვი განსაკუთრებით სწრაფად იზრდებოდა 2007-11 წლებში, 2011 წლის შემდეგ კი მხოლოდ 14 ერთეულით გაიზარდა, აი ვალუტის გადამცვლელი პუნქტების რაოდენობა კი 2005 წელთან შედარებით გაორმაგებულია, თუმცა მაქსიმუმს 1624-ს 2010 წელს აღწევდა. 2010-12 წლამდე კლების ტენდენცია იყო, აი 13 წლიდან 16 წლამდე კი გადამცვლელი პუნქტების რაოდენობა მუდმივად მატულობდა. იმ, ასე ვთქვათ, რეგულაციების ფონზე, საკმაოდ გამკაცრებული ზედამხედველობის ფონზე, რაზეც ახალი კანონმდებლობით არის საუბარი და დეტალურად ვისაუბრეთ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარესთანაც. საკმაოდ ბევრი ინფორმაცია გაავრცელა ამასთან დაკავშირებით ეროვნულმა ბანკმა და აღსანიშნავია მათი საზოგადოებასთან ურთიერთობის კომუნიკაციის საკმაოდ მაღალი ხარისხიც. მე ვეჭვობ, რომ კიდე გადაიხედება დამატებით ეს სტატისტიკა, ვგულისხმობ სავალუტო გადამცვლელ პუნქტებს და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებსაც. ამასობაში მოდი ვნახოთ, რაც გაცილებით ვიტყოდი იოლად განჭვრეტადია, ეს არის ამინდის პროგნოზი და სწორედ გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციაზე დაყრდნობით გაგვაცნობს უახლეს პროგნოზს ანნა ლაპიაშვილი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას და დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში მცირე წვიმაც, მაღალმთაში კი მოთოვს, ზემო იმერეთსა და კოლხეთის დაბლობზე კი აღმოსავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი იქროლებს. აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში იქნება ნალექი და თან უმეტესად თოვლის სახით, მოსალოდნელია ნისლიც. სოხუმში იწმევზე 15 გრადუსი იქნება, ბათუმში 17 გრადუსია ნავარაუდები, თუმცა აქ უნალექოდ ჩაივლის დღე, ისევე როგორც ქობულეთში და სხვათა შორის ფოთშიც ანალოგიური ტემპერატურა და შესაბამისად ამინდის პროგნოზია მოსალოდნელი. ქუთაისში 14 გრადუსი იქნება და უნალექოდ ჩაივლის დღე, ზუგდიდში მცირე წვიმაა ნავარაუდები და 15 გრადუსი, ოზურგეთში 17 გრადუსი, ონში 7 გრადუსი და გორში შესაძლოა თოვლწყაბთან ერთად 7 გრადუსი დაფიქსირდეს და არც ნისლი დაიკლევს პრინციპში დღევანდელ დღეს რამეს. ცხინვალში შესაძლოა იყოს მცირე თოვლწყაბი, ნისლი და 6 გრადუსი, მარნეულში თოვლწყაბი იქნება და 5 გრადუსი დაფიქსირდება, რუსთავშიც მცირე თოვლწყაბია მოსალოდნელი და აქაც 5 გრადუსია ნავარაუდები, ახალციხეშიც ანალოგიურად, თუმცა უნალექოდ ჩაივლის დღე. ბორჯომში 6 გრადუსი დაფიქსირდება, ბაკურიანში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა მხოლოდ 1 გრადუსია, ახალქალაქში კი ყინავს და 0 გრადუსი იქნება, მიუხედავად იმისა, რომ უნალექოდ ჩაივლის დღევანდელი დღე. სტეფანწმინდაში მცირე თოვლი და ნისლია ნავარაუდები და 2 გრადუსი, თელავში თოვლწყაბი, ნისლი და +5 გრადუსი იქნება. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლოა იყოს მცირე თოვლწყაბი, თან ნისლი, იქროლებს ქარიც, დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა კი 6 გრადუსია. მასწავლებელთა და სკოლის დირექტორთა პროფესიული განვითარება, საგანმანათლებლო შეფასების ხელშეწყობა და სკოლების რეაბილიტაცია. დაგველოდეთ, სულ რამდენიმე წუთში, მას შემდეგ რაც კიდევ მცირადით შეივსება Pirvelis ხაზინა, ანუ იქნება სარეკლამო ბლოკი, ჩვენი სტუმარი პირველ ბლოკში იქნება მაგდა მაგრაძე, იგი ყველამ კარგად იცის 1000 ლეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს ცხადი აღმასრულებელი დირექტორია და ზუსტად ამ თემებზე ვისაუბრებთ, თუმცა სხვა თემებიც იქნება საინტერესო. მროებით.
2014 წელს დაწყებული პროექტი 1000 წელს გამოწვევის კომპაქტი, რომელსაც შტატების მთავრობა მხარს 140 მილიონი ამერიკული დოლარის გრანტით უჭერს, წელსაც გრძელდება. 2019 წლამდე ფონდის ზოგადი განათლების მიმართულება 3 აქტივობისაგან შედგება, უკვე განხორციელებულ სამუშაოზე, მის სარგებელზე და გასული წლის თვლად შედეგებზე ერთგვარ ანგარიშს გაგვაცნობს ვაყურებელს დღეს ჩვენი სტუმარი მაგდა მაღრაძეს 1000 წლების გამოწვევის ფონდის საქართველოს აღმასრულებელ დირექტორს მას მეზობ საქმიანი დილაში მოგესალმებით მაგდა მადლობა სტუმრობისათვის. მიხვდეთ ისე რომ პროგრამა რამდენიმე წელია უკვე ხორციელდება და ძალიან მოცულობითია, იმიტომ რომ 2017-ით დავიწყო, იმიტომ რომ ჩამონათვალი იყო საკმაოდ ვრცელი იმ შედეგებისა, რაც მე ვნახე, რაც 2017 წელს განხორციელდა და ის 3 ეტაპი, რომელსაც ეს პროექტი მოიცავს. მოდი დავიწყოთ ჯერ 2017 და შემდეგ ეტაპების რა დონეზე ვართ დღეს ეს შევახსენოთ. დილამშვიდობის მოგესალმებით. 2017 წელი ძალიან შედეგიანი წელი გახდათ, რადგანაც ყველა პროექტი ძალაშია შესული. თქვენ აღნიშნეთ, რომ 2014 წელს დავიწყეთ პროექტების განხორციელება. როგორც ყველა კარგად დაგეგმილ პროექტს, დიდი დროა საჭირო იმისთვის, რომ ჩატარდეს კვლევები, წინაპირობები, ვიცოდეთ, რაც შეიძლება კარგად და დეტალურად, ამიტომ 2014 წელი რეალურად კვლევებს დაუთმეთ და პროექტების დიზაინს, ხოლო უკვე 2015 და 2016 წლიდან დავიწყეთ პროექტების განხორციელება. 2017 წელს ჩვენ დავასრულეთ სრული რეაბილიტაცია 17 ახალი სკოლის საქართველოს მასშტაბით თბილისის გარეთ ვაკეთებთ რეაბილიტაცია სკოლებისას. ჩვენი პრიორიტეტი ძირითადად რეგიონებია და ის ადგილები, სადაც განსაკუთრებულად ბევრია სოციალურად დაუცველი მოსახლეობა და ბენეფიციართა, ანუ მოსწავლეთა რაოდენობა. 2017 წელს ასევე აღჭურვეთ 30-მდე საჯარო სკოლა, ანუ სკოლები, რომლებიც 2016-17 წლებში გავარემონტეთ და სრული რეაბილიტაცია ჩაუტარეთ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სკოლა თავისთავად და ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა, ძალიან კარგ შედეგს გვაძლევს სწავლების პროცესში, თუმცა კარგი ხარისხის მასწავლებლის გარეშე და სკოლის ადმინისტრატორის გარეშე ეს სკოლები, რა თქმა უნდა, არ იქნება ეფექტიანი. შესაბამისად, ჩვენ შარშან დაახლოებით 20,000-მდე განმანათლებელი და ამაში იგულისხმება საჯარო სკოლის საბუნებისმეტყველო, საგნების, მათემატიკის, ინგლისური ენის მასწავლებლები და ასევე ყველა საჯარო სკოლის 2,000-მდე საჯარო სკოლის დირექტორს მივეცით საშუალება, რომ გაევლო ძალიან გრძელვადიანი პროფესიული განვითარების ტრენინგები, რადგანაც მნიშვნელოვანი და პრიორიტეტულია ქვეყანაში შემოვიტანოთ 21 საუკუნის ზოგადი განათლების პრინციპები, სკოლის მართვის პრინციპები ასევე და გავაუმჯობესოთ სწავლების ხარისხი ამ მიმართულებებში. ძალიან მცირე რეზუმირებისთვის, რაზეც მაგდა საუბრობდა, რაც მაყურებელს მინდა უთხრა 2017 წლის შედეგებთან დაკავშირებით, გახლავთ შემდეგი, რომ მიღმა ყველაფრისა რეგიონში საუბარი არის 30 საჯარო სკოლაზე, რომელთაც ჩაუტარდა სრული რეაბილიტაცია. ის რაც უკვე მაგდა მაღრაძემ აღნიშნა, საუბარი არის საბუნებისმეტყველო 30-მდე საბუნებისმეტყველო მეცნიერების ლაბორატორია. ჯამში საუბარი არის 71,000 კვადრატულ მეტრზე, რომელიც რეაბილიტირდა. მარტივად რომ გითხრათ, პირობები უმჯობესდება თითქმის 10,000-ზე მეტ მოსწავლეს, რომლებიც საშუალო განათლებას იღებენ და ეს არის მხოლოდ 2017 წლის მონაგარი. სკოლები რა პრინციპით ირჩევიან? გასაგები არის, რომ მნიშვნელოვანი არის სოციალურად დაუცველის, თქვათ, კონცენტრაცია რამდენად მაღალი არის, თქვათ, რაოდენობა მოსწავლეების, ანუ რა დონეზე უნდა იყოს შენობა, რა მასშტაბის სამუშაოზე არის საუბარი, მხოლოდ თქვათ, სარემონტო სამუშაოები, რომელიც გულისხმობს შენობის მოწესრიგებას თუ კიდევ უფრო ღრმად ხდება ამ ყველაფრის შესწავლა და რა სტანდარტი არის, ანუ ყველა ერთ და იგივე სტანდარტამდე მიდის თუ ის შესაძლებლობები, რაც თქვათ, ხდება, იქიდან გამომდინარე ასრულებთ შემდეგ ამ პროგრამას. ყველა სკოლის სრული რეაბილიტაცია ხდება, იცვლება აბსოლუტურად ყველა კომუნიკაცია, ასევე ჩვენ ვაკეთებთ სველი წერტილების შემოტანას შენობაში, რადგანაც მოგეხსენებათ რეგიონებში და სოფლებში, სკოლებში სველი წერტილები იყო გარეთ, რაც თავისთავად პრობლემას წარმოადგენს და პრობლემურია, რადგანაც მოსწავლეებს უწევთ ხოლმე ხშირად სახლში წასვლა, როდესაც სველი წერტილის გამოყენება სურთ და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. გარდა ამისა, სიცივეში მოგეხსენებათ აბსოლუტურად დაუშვებელია მოსწავლეს უწევდეს შენობის გარეთ გასვლა, მთლიანად იცვლება ელექტროობა, რეკონსტრუქცია უკეთდება შენობებს,
მთლიანი რეაბილიტაცია კეთდება მთელი შენობების და ასევე დამხმარე ნაგებობების. გამწმენდი ნაგებობები დგება, რადგანაც კანალიზაცია ხშირ შემთხვევაში სოფლებში პრობლემურია და რეალურად ვიღებ სკოლებს, როგორც თქვათ, აი სოფელ ოყურეში. თქვენი სელექციის შედეგი არის ეს სკოლები თუ მომართვიანობის შემდეგ ხდება უკვე განხილვა კონკრეტული თქვათ შესაძლო ბენეფიციარების. რადგანაც საქართველოში 2085 საჯარო სკოლა გვაქვს და დაახლოებით ამ სკოლების 400 სკოლას ამ სკოლებიდან რეაბილიტაცია სჭირდებოდა 2014 წელს, როდესაც ჩვენ დავიწყეთ მუშაობა. გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ შემთხვევითი შერჩევის პრინციპით რაც შეიძლება ობიექტურად მომხდარიყო სკოლების შერჩევა, ამიტომ სკოლების შერჩევაში ჩვენ არ მიგვიღია მონაწილეობა, დაქირავებული იყო კვლევითი ორგანიზაცია ამერიკული, რომელმაც შექმნა სპეციალური სისტემა და სხვადასხვა ცვლადების მიხედვით გამოყენებული იყო 6-მდე ცვლადი, მოხდა საჯარო სკოლების შემთხვევითი შერჩევის პრინციპით რეგიონების მიხედვით შერჩევა და მივიღეთ ასე დაახლოებით 140 საჯარო სკოლას, აიდანაც 100-მდე სკოლას ჩვენ სრულ რეაბილიტაციას ჩაუტარებთ. გარდა ამისა, აქ უნდა აღნიშნოს, რომ 2017 წელს ჩვენ 28 ახალი საჯარო სკოლის რეაბილიტაცია დავიწყეთ, რომელსაც წელს დავასრულებთ და წელს კიდევ 30 საჯარო სკოლას დავამატებთ. მე მინდოდა მეთქვა, რომ არის სოფლები, სადაც საჯარო სკოლა არის ერთ-ერთი ყველაზე ღირსშესანიშნავი მას მერე რაც შენობა, მას მერე რაც რეაბილიტაცია ჩაუტარდება და მომყავდა ასეთი მაგალითი ძალიან ცნობილი სოფელი ოყურეში, რომელსაც სხვათა შორის მინდა ბიზნესმენებს მიმართო, რომ ამ სოფელს განვითარება სჭირდება, იქ ახლა არის ძალიან კარგად აღჭურვილი რეაბილიტირებული სკოლა და რომ არ მოხდეს ასე ვთქვათ ახალგაზრდების გადინება, რადგან სკოლა უწყობს ხელს რომ ახალგაზრდა დარჩეს და ბავშვი დარჩეს და ისწავლოს ოყურეში, მაგრამ იქ სხვა შესაძლებლობებია შესაქმნელი და მინდა რომ თქვენი ეთერით მოუწოდო და ბევრი ასეთი სოფელია, რა თქმა უნდა, რომლის განვითარებაში ახალი საჯარო სკოლის შექმნა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ამ მიმართულებით მიმაჩნია, რომ ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ამერიკის მთავრობის ეს გრანტი. უდაოდ ძალიან მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურა, მით უმეტეს, როდესაც მცირეწლოვან ბავშვებზე არის საუბარი, ის გარემო, სადაც მათ უნდა მიიღონ განათლება. მეორე მხარე არის, რაც ასევე ახსენეთ, პედაგოგების გადამზადება. აი, რა თვლად შედეგზე შეგვიძლია გავიდეთ აქ, რა ანგარიში შეგვიძლია ამ შემთხვევაში წარმოვადგინოთ, იმიტომ რომ გასაგებია შესაძლებლობა ან თუნდაც გადამზადების კურსი, რომელსაც გამოიყენებენ. მაგრამ სად არის კონკრეტული თქვათ შედეგი, რაში შეგვიძლია ეს დავინახოთ? სწავლების პროცესის თვითონ გაუმჯობესებას ჩვენ მონიტორინგის მეშვეობით ვაკვირდებით და უკვე გვაქვს შედეგები, თუმცა ეს არის უფრო ასე ვთქვათ მცირე ჯერჯერობით, რადგანაც შეფასებას, დიდ შეფასებას ჩვენ ჩავატარებთ მას შემდგომ, რაც 22,000 პედაგოგი ამ საგნებისა, ანუ საბუნებისმეტყველო საგნები, მათემატიკა და ინგლისური ენა სრულად გაივლის ჩვენს მიერ განხორციელებულ ტრენინგებს და უკვე მომავალ წელს დავიწყებთ ჩვენ უკვე სიღრმისეულ კვლევებს, სადაც ვაჩვენებთ, ჩვენ უკვე ჩავატარეთ პირველადი კვლევები, რომ არსებული სიტუაცია შეგვეფასებინა წინა წლებში და უკვე 2019 წელს ჩვენ შეგვეძლება რომ ვთქვათ თუ როგორ გაუმჯობესდა სწავლების ხარისხი ამ საგნებში. რაც ეხება დირექტორების და სკოლის ადმინისტრაციის ტრენინგებს, აქ გვაქვს დაკვირვების საშუალება, ჩვენ ვაძლევთ მათ კონკრეტულ პროექტს, რომლებზეც დირექტორები მუშაობენ ჩვენს მიერ განხორციელებული ტრენინგების შედეგად და იქ უფრო გვაქვს საშუალება რომ დავაკვირდეთ, რამდენად აისახა დადებითად ტრენინგის მასალის, ტრენინგის განმავლობაში მიღებული ინფორმაცია და მასალა უკვე რამდენად გადმოითარგმნა ეს უშუალოდ სკოლის მართვის პროცესში. რაც შეეხება თავად პედაგოგების საჭიროებებს. ამ პერიოდის განმავლობაში, რადგან ეს პროექტი არ არის, თქვათ, ერთი კვირის, ერთი თვის ან რაღაც თუნდაც ერთი წლის შედეგი, ალბათ არსებობს ანალიზიც, რა საჭიროებები დგას დღეს პედაგოგებისათვის. ეს თემა ძალიან ვრცელია, მაგრამ მაინც მინდა რაღაცნაირად თქვენგანაც მოვისმინოთ. თქვენი დაკვირვების შედეგად დირექტორებისათვის რა ხდება ხშირ შემთხვევაში მთავარ ნაკლოვანებად ან სიახლედ, რასაც თქვენ სთავაზობთ და პედაგოგებისათვის რა არის ის საჭიროება, რომელიც დღეს მათ წინაშე არის იმ ტრენინგებიდან და იმ თქვათ კომუნიკაციიდან გამომდინარე, რაც ამ პროგრამის და პროექტის ფარგლებში იყო. აღსანიშნავია, რომ 2013 წლამდე საქართველოში ჩვენ საერთოდ არ გვქონდა განმანათლებელთა საშუალო განათლების
სპეციალისტთა პროფესიული განვითარების სისტემა, რომელშიც ჩაერთვებოდნენ ისინი და შეძლებდნენ რომ განვითარდნენ და წინ წავიდნენ. მოგეხსენებათ, ნებისმიერ პროფესიაში ეს უმნიშვნელოვანესია და როდესაც არ გაქვს ამის შესაძლებლობა, ძალიან რთულია იმ მოთხოვნებს პასუხობდე, რაც დღეს საქართველოში არის და ამიტომ ხშირად გვესმის, ჩვენს მშობლები ვართ და ხშირად ჩვენც არ ვართ ხოლმე კმაყოფილი მასწავლებლების, თქვათ, მიერ სკოლაში მოტანილი მასალით ან მეთოდოლოგიით ან ტექნოლოგიებით, რომლებსაც ისინი სწავლებაში იყენებენ. სწორედ ეს იყო ერთ-ერთი ამომავალი წერტილი, რა თქმა უნდა, კვლევებია ჩატარებული, რომელიც გვაჩვენებს, რომ საქართველოში ამ დარგებში განსაკუთრებით და ამ საგნებში გვაქვს ძალიან დაბალი მოსწრება. აქ ასევე შემიძლია საერთაშორისო კვლევებზე გითხრათ მოკლედ, თქვათ საქართველოს მიცით, რომ იღებდა მონაწილეობას პიზას, თალისის, თიმსის და სხვა კვლევებში, სადაც ძირითადი აქცენტი წიგნიერებაზე და საბუნებისმეტყველო საგნების და მათემატიკის უნარებზე ახდენს აქცენტს და ჩვენი შედეგი პოსტსაბჭოთა სივრცეშიც კი არის კატასტროფული, ანუ საშუალო მაჩვენებელზე დაბლა საქართველოს. გაუმჯობესება არის წინა წლებთან შედარებით და ჩვენ ამ კვლევებს ვაფინანსებთ და საქართველოს იღებს მონაწილეობას 1000 წლის გამოწვევის კომპაქტის დაფინანსებით, რადგანაც კვლევები საკმაოდ ძვირადღირებულია, მასში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანა 30-ზე მეტი ქვეყანა იღებს როგორც წესი მონაწილეობას და ეს კვლევებიც გვაჩვენებს, რომ სერიოზული პრობლემა გვაქვს ამ საგნების სწავლების მიმართულებით და ტრენინგების დიზაინი სწორედ გაკეთდა ამ საჭიროებებზე მორგებით, იმ საჭიროებებზე, რაც ადმინისტრატორებსაც აქვთ, რადგანაც აი მოსწავლეზე ცენტრირებული და ორიენტირებული სასწავლო პროცესი ჯერჯერობით საქართველოში არ არის საჯარო სკოლებში ფართოდ დანერგილი და სწორედ ამ მიმართულებით მუშაობთ. ადმინისტრატორებს რაც ეხება, სკოლის დირექტორებს, მათ მენეჯმენტის საფუძვლების, ასე ვთქვათ, სწავლებას ვახდენთ ამ 140 საათზე მეტი ტრენინგის დრო და გარდა ამისა ვასწავლით საჯარო სკოლების მოვლა პატრონობა, როგორ უნდა მოხდეს და შარშან ასევე დავნერგეთ ჩვენ საჯარო სკოლების მოვლა პატრონობის ახალი სისტემა, რომელიც საქართველოს მთავრობა მიიღო და წელს უკვე ვიწყებთ ამ სისტემის განხორციელებას საპილოტე რეჟიმში. მაგდა, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი მიმოიხილეთ უკვე ანასთან ერთად, ჩემი ტრადიციული კითხვის გარეშე ვერ გაგიშვებთ, რამდენად კმაყოფილი ხართ პროფესიული განათლების მოდი ესე ვიტყვი, განვითარება ვერ შეესაბამება, მაგრამ განვითარების ეტაპით 2017 წელს და კიდევ ერთხელ მინდა მოვისმინოთ თქვენი შეფასება გააქტიურდა კი ბიზნესი განათლების და საშუალო განათლების მიმართულებით განსაკუთრებით, აი მე გამოაჩინოთ თუ არა მეტი ვიდრე მხოლოდ ასე ვთქვათ სოციალურ ქსელში პოსტებია თუ სატრაგზელოები სხვა ადგილებში. დიახ, ესე იგი, ჩვენი ფონდი მუშაობს როგორც ზოგადგანათლების, ასევე პროფესიული უმაღლესი განათლების სექტორში. პროფესიული განათლების მიმართულებით ნამდვილად გააქტიურებულია კერძო სექტორი და ბიზნესი, რადგანაც მათ ხედავენ, რომ პროფესიული განათლების კურსდამთავრებულები პირდაპირ კავშირშია მათი ბიზნესის წარმატებასთან და კვალიფიციური კადრების ნაკლებობა მათ ძალიან კარგად იციან, რას ნიშნავს. შესაბამისად, მათი ჩართულობა თუნდაც ჩვენს მიერ შეთავაზებულ კერძო საჯარო პარტნიორობის სქემაში, სადაც კერძო სექტორი თანადაფინანსებით შემოდიოდა ამერიკის მთავრობის გრანტთან ერთად, 45 ახალი პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამების განხორციელებაში გვაქვს. რაც ეხება ზოგადგანათლებას, ვერ ვიტყვი, რომ მე ვხედავ კერძო სექტორის ჩართულობას ზოგადგანათლებაში, გვაქვს კარგი მაგალითები, არა ფონდის ფარგლებში, არამედ ფონდის გარეთ, სადაც თუნდაც ბიზნესები არემონტებენ საჯარო სკოლებს და სხვა და სხვა, თუმცა რომ გითხრათ, რომ რაღაცა ესე ვთქვათ, დიდი მასშტაბის ჩართულობა და ტალღა იყოს, არ გვაქვს. რაც ეხება უმაღლეს განათლებაში, ჩვენი ფონდის საქმიანობიდან გამომდინარე, რომ გითხრათ, აქაც გვაქვს შექმნილი კერძო საჯარო პარტნიორობის ფონდი სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის სტიპენდიების შესაქმნელად და შარშან 3 მილიონამდე ამერიკული დოლარის დონაციები დაფინანსება მივიღეთ კერძო სექტორი და რაც თავისთავად ცხადია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ჩართულობა არის კერძო სექტორის. აქაც კიდევ ვიმეორებ
ძალიან ნათლად ნახულობს ბენეფიტს სარგებელს კერძო სექტორი ბიზნესი, რადგანაც სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის ამერიკულ დიპლომს, როდესაც მიიღებს ნიჭიერი და წარმატებული ქართველი სტუდენტი, ეს უკვე იმას ნიშნავს და მათი დასაქმება, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი და პრიორიტეტულია კერძო სექტორისთვის. ძალიან კარგი სტუდენტები ყავს ამ უნივერსიტეტს. რამოდენიმე მაგალითი თქვენ გააშუქეთ ერთ-ერთი ჩვენი სტუდენტი, რომელმაც უკვე საწყის ეტაპზე მესამე კურსზე Facebook-ში მიიღო შეთავაზება, სტაჟირება გაევლო და ესეთი შემთხვევები მრავლად არის საქართველოს ბიზნესებიც სთავაზობენ უკვე სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის უკვე პირველ, მეორე და მესამე კურსელებს დასაქმების შესაძლებლობასაც კი. რაც იმას ნიშნავს, რომ დღეს საჭიროება არის საქართველოში მაღალ კვალიფიციური კადრების, რასაც ვცდილობთ, რომ ჩვენი საქმიანობით ხელი შევუწყოთ. მადლობა. დიდი მადლობა კადრების საჭიროებაზე იმ ბაზარზე, რომელიც დღეს არსებობს მოთხოვნაზე. აუცილებლად კიდევ ვისაუბროთ დღევანდელ ეთერში. ძალიან საინტერესო თემით გავაგრძელებთ. მადლობა სტუმრობისათვის და საინტერესო ინფორმაციისათვის. მაგდა მაგრაძე 1000 ლეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის სტუმრობდა, მას გავაცილებთ, ვისარგებლებთ სარეკლამო პაუზით და შემდეგ უკვე განახლებული ამბებით გიბრუნდებით, არ გადაართოთ სუპერ საინტერესო ამბები გელით წინ. თბილისში კვირის გარკვეულ დღეებში საზოგადოებრივი ტრანსპორტი ღამის საათებშიც იმოძრავებს. საბავშვო ბაღებში ღვინის ეტიკეტირებით შეტანილ რძესთან დაკავშირებით გაცხადებას დღეს თბილისის მერიც აკეთებს. მაქტიკომმა ინტერნეტის გაძვირება დროებით შეაჩერა. შესაბამისი თხოვნით კომუნიკაციების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ მაქტიკომს გარდახნის წინ მიმართა. სტამბოლში კი ესენლარის რაიონში საიუველერო მაღაზიის დაყაჩაღებისას საქართველოს ერთი მოქალაქე დაიღუპა, ერთი დაიჭრა, კიდევ ორს კი ეძებენ. მილიეტის ინფორმაციით საქართველოს მოქალაქეები მაღაზიაში შეიჭრენ. იარაღიც ამოიღეს, მაგრამ იუველირმა თავდამსხმელებს წინააღმდეგობა გაუწია და მათი მისამართით გახსნა ცეცხლი. ორმხრივი სროლის შედეგად დაღუპულია 40 წლის იუველირი და ერთ-ერთი თავდამსხმელი რაიბული აბრალავა. ხოლო კიდევ ერთი ეჭვმიტანილი ლევან ბელთახოძე დაჭრილია, მოგვიანებით ბელთახოძე საავადმყოფოში გადაიყვანეს, მკურნალობის დასრულების შემდეგ კი დააკავეს და პატიმრობაც მიუსაჯეს. გამოძიების პროცესში პოლიციამ ამოიღო სათვალთვალო ვიდეოკამერების ჩანაწერები, რომელთა ნახვის შემდეგ გაირკვა, რომ ორ შეიარაღებულ პირს კიდევ ორი ბოროტმოქმედი მოსდევდა, მაგრამ მათ მაღაზიაში შეცვლა ვეღარ მოასწრეს. მოკლედ გამოძიების ინფორმაციით ეჭვმიტანილებმა თურქეთის ტერიტორიაზე უკანონოდ შეაღწიეს, მაღაზიის მახლობლად სახლი იქირავეს და რამდენჯერმე მაღაზიის ინფორმაციის შეგროვების და მაღაზიასაც ეწვივნენ რამდენიმეჯერ ინფორმაციის შეგროვების მიზნით. პოლიცია საქართველოს ორი მოქალაქის ძებნას აგრძელებს, წერს თურქული მილიეტი. ასეთი ამბებია დასაწყისისთვის ბიზნესზე და ეკონომიკაზე სიახლეებისა. დიახ, ბიზნესზე და ეკონომიკაზე სიახლეებისა, მაშინ როცა ქართველები მეზობელ ქვეყნებშიც გამოვირჩევით ხოლმე პერიოდულად ესეთი ქცევით. კარგი, გადავიდეთ გაცილებით უფრო საინფორმაციო, საინტერესოზე და ალბათ მისაღებზე, ისევ ანალაპიაშვილი გვერდება და სწორედ ის გააგრძელებს ბიზნესზე და ეკონომიკაზე ახალ ამბებს. სულ რამდენიმე წამში უფრო ცლად წარმოგიდგენთ ბიზნესი ახლობის უკანონოებას, თუმცა იქამდე ჩვენ ვერ შევეგუებით, რომ ვიღაცამ წაიხალტუროს, მით უმეტეს, როდესაც საქმე ბავშვებს ეხება. ეს თბილისის მერმა კახაკალაძემ თქვა რამდენიმე ბაღში საკვებთან დაკავშირებულ ხარვეზებზე საუბრისას. მისი თქმით, როდესაც მონიტორინგმა პრობლემა გამოაშკარავა და პროდუქტი ამოიცნეს, ის მაშინვე ამოიღეს. ამასთან მერის ინფორმაციით რუსეთის ეროვნულმა სააგენტომ დილით შეამოწმა კომპანია მილკო და შემოწმების შედეგები აჩვენებს, რომ პაკეტის შიგთავსი, რომელშიც რძე არის ჩასხმული, არის უსაფრთხო ერთჯერადი მოხმარების საკვები პროდუქტისათვის განკუთვნილი კრიტერიუმებით.
მას ვერ შევეგუებით, რომ ვიღაცამ რაღაცა წაიხალტუროს და მით უმეტეს, როდესაც საქმე ეხება ბავშვებს. ჩვენ, როდესაც ჩვენმა მონიტორინგმა გამოაშკარავა ეს პრობლემა, მაშინვე პროდუქტი იქნა ამოღებული, გადაგზავნილი იქნა ლაბორატორიაში და უახლოეს საათებში ალბათ გვექნება ცნობა თუ რა სახის პროდუქტია და შესაბამისად თუ პრობლემებია, ზომები იქნება უმკაცრ. სადისტრიბუციო კომპანიები იძულებული გახდებიან ხელფასი ღამის ცვლაზე 50%-ით მაინც გაზარდონ. ეს განცხადება BMG-სთან საუბრისას დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელმა გააკეთა. მიუხედავად იმისა, რომ დისტრიბუტორები და რიტეილერები მერიის ინიციატივას, რომელიც სადისტრიბუციო მანქანების სპეციალური გრაფიკის დაწესებას გულისხმობს, კონსტრუქციულად ხვდებიან, იმ სავარაუდო რისკებზეც ამახვილებენ ყურადღებას, რაც შესაძლოა ამ გადაწყვეტილებას მოხვას. საუბარია სადისტრიბუციო მანქანების გადაადგილებაზე დღის საათებში შეზღუდვების დაწესებაზე, რასაც თბილისის მერია ამ ეტაპზე ქალაქში საცობების განტვირთვის მიზნით განიხილავს. დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ შეზღუდვა შესაძლოა მძიმედ დააწვეს მცირე და საშუალო მაღაზიებს, რომელთა წილიც მთლიან სავაჭრო ობიექტებში 70%-ს უტოლდება. თბილისში კვირის გარკვეულ დღეებში საზოგადოებრივი ტრანსპორტი ღამის საათებშიც იმოძრავებს, ესეც დედაქალაქის მერის განცხადების ერთ-ერთი ნაწილია. კახაკალაძის ინფორმაციით, მერია ღამის თბილისის განვითარების კონცეფციაზე მუშაობს, რომელსაც თებერვლის ბოლოს წარმოადგენენ. ღამის თბილისის განვითარება კალაძის წინასაარჩევნო დაპირება იყო და ღამის ეკონომიკის განვითარების კონცეფციაში შედიოდა. კალაძე აცხადებდა, რომ ღამის კულტურული ცხოვრების გამოცოცხლება ახალ სტარტაპებს წაახალისებს და ქალაქის საგადასახადო შემოსავლებს გაზრდის. საგარეო საქმეთა სამინისტროს და ევროინტეგრაციის სამინისტროს შერწყმის პროცესი 1 აპრილამდე დასრულდება. საგარეო საქმეთა მინისტრმა მიხეილ ჯანელიძემ განაცხადა მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ ეს მედიასთან. მისი თქმით, რეორგანიზაციის პროცესი დაწყებულია, რომლის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი, რა ადამიანური რესურსით განახორციელებს ფუნქციონირებას შესაბამისი უწყება. რეორგანიზაცია უკვე გამოცხადებულია, ეს პროცესი აქტიურად მიმდინარეობს, ასევე მიმდინარეობს კონკურსი, შერჩევის პროცესი და ძალიან მალე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პროცესი დასრულდება. დასრულდება ისე, რომ ორივე უწყება ერთი უკვე სტრუქტურის ფარგლებში გააგრძელებს ეფექტურად საქმიანობას. ეს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია არის ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტი და შეიქმნება შესაბამისი სტრუქტურები უკვე საგარეო საქმეთა სამინისტროს ფარგლებში, რომელიც უზრუნველყოფს ამ პრიორიტეტის განხორციელებას შესაბამისი ადამიანური რესურსით. რა თქმა უნდა, ეს გულისხმობს ასევე საკადრო ოპტიმიზაციასაც. რეორგანიზაციის ოფიციალური ვადები არის, რა თქმა უნდა, ცნობილი, ჩვენ უნდა დავასრულოთ 1 აპრილამდე, თუმცა ჩვენ ეს პროცესი ძალიან აქტიურად ვახორციელებთ ამ პროცესს და შესაძლოა, რომ მანამდეც დასრულდეს. განცხადება საგარეო საქმეთა მინისტრმა კომერციულ ატაშეებთან დაკავშირებითაც გააკეთა. მისი თქმით, საელჩოებში ატაშეების სავარაუდოდ წლის მეორე ნახევრიდან დაენიშნებიან. ეკონომიკური დიპლომატია არის ჩვენი პრიორიტეტი წელსაც და დარჩება მომავალშიც. საგარეო საქმეთა სამინისტროს ძირითად პრიორიტეტებშია. ჩვენი მიზანია, რომ როგორც უკვე არსებულ პარტნიორებთან გავაღმავოთ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები, ასევე მოვიძიოთ ახალი ბაზრები, ახალი ეკონომიკური პარტნიორები, განსაკუთრებული აქცენტის გაკეთებას ვაპირებთ ახალი მიმართულებით, ეს არის სამხრეთ-აღმოსავლეთ აზია. ეკონომიკური ატაშეები და ეკონომიკურ საკითხებზე მომუშავე თანამშრომლები საელჩოს ხავს ყველა მისიაში თითქმის. რაც შეეხება კომერციულ ატაშეებს და რომელიც უკვე ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი იქნება ჩვენ საელჩოებში, ისინი შეირჩევიან ეკონომიკის სამინისტროს მიერ, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად, ასევე ჩვენც მივიღებთ მონაწილეობას ამ პროცესში და იმეც ვიტოვებთ, რომ უკვე წლის მეორე ნახევრიდან შესაძლებელი იქნება კომერციული ატაშეების დამატება.
FactCheck-მა ინტერნეტის გაძვირება დროებით შეაჩერა. შესაბამისი თქმით, კომუნიკაციების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ მიმართა კომპანიას. კომისიის წერილში აღნიშნულია, რომ დაიწყო საკითხის შესწავლა, შესაბამისად დროებით უნდა შეაჩერდეს ფასის გაზრდის პროცესი. გაცნობებთ, რომ საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ FactCheck-ის მიერ მობილური საკომუნიკაციო მომსახურების ტარიფის გაზრდასთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადების საფუძველს სუბსიდირების საკითხის შესწავლა დაიწყო. შესაბამისად გთხოვთ საკითხის საბოლოო შესწავლამდე, ან 2018 წლის 1 მარტამდე მობილური სატელეკომუნიკაციო მომსახურების ტარიფების გაზრდის შესახებ გადაწყვეტილების მიღება შეაჩეროთ, ნათქვამია მარეგულირებლის წერილში. თავად FactCheck-მა კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის თხოვნა უკვე გაითვალისწინა. მიმდინარე წელს აზიურ ფაროსანასთან საბრძოლოდ 50 მილიონამდე ლარია გამოყოფილი. ეს სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ განაცხადა. მისივე თქმით, ღონისძიებები 3 ეტაპად განხორციელდება, რაც შეეხება ბიუჯეტის განკარგვას, დაახლოებით 50 მილიონი ლარით მოხდება შესაწამლი ტექნიკის შესყიდვა, ასევე მოხდება წამლის შეძენა და საწვავის შეძენა, მომსახურე პერსონალის დაქირავება და ასე შემდეგ. ხანიშვილი ამბობს, რომ დაგეგმილია საინფორმაციო კამპანიაც და მისივე განმარტებით გამოყოფილია თანხა მეცნიერებისათვის, რომ ჩატარდეს კვლევები ამა თუ იმ მიმართულებით. NDI-ის კვლევის მიხედვით საქართველოში გამოკითხულთა უმეტესობა თვლის, რომ რუსეთის სამხედრო თვალსაზრისით უფრო ძლიერია, ვიდრე ამერიკის შეერთებული შტატები. რეალურად რამდენს ხარჯავენ ქვეყნების შეიარაღებაზე და რა შესაძლებლობები აქვს ზე სახელმწიფოებს? მოკლე მიმოხილვა რიცხვებში ლევან თაღიაშვილისაგან. სტოკჰოლმის საერთაშორისო მშვიდობის კვლევითი ინსტიტუტის მონაცემებით 2016 წელს მსოფლიოში სამხედრო ხარჯებმა 1,7 ტრილიონი დოლარი შეადგინა, რაც მსოფლიოს ეკონომიკის 2,2%-ია. აქედან ამერიკის შეერთებული შტატების მიერ გაწეულ ხარჯზე 611 მილიარდი დოლარი მოდის, ანუ მსოფლიოს სამხედრო ხარჯების 36%. 2016 წელს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უფრო მეტი დახარჯა ვიდრე ერთად აღებულმა ჩინეთმა, რუსეთმა, საუდის არაბეთმა, ინდოეთმა, საფრანგეთმა, ბრიტანეთმა, იაპონიამ და გერმანიამ. ასევე დიდი განსხვავებაა შეიარაღების განვითარების დონეებსა და ციფრებში. ოფიციალურად მსოფლიოში ყველაზე დიდი რეგულარული არმია ჩინეთს ყავს, დაახლოებით 2,300,000 ადამიანი. მეორე ადგილზეა ინდოეთი, მესამეზე ამერიკის შეერთებული შტატები 1,301,300 ადამიანი. რუსეთს კი, რომელიც თავდაცვის ბიუჯეტის სიდიდით რიგით მესამეა, 771,000 რეგულარული ჯარისკაცი ყავს და რეიტინგში მეხუთე ადგილს იკავებს. თუმცა 21 საუკუნეში მთავარი სწორედ შეიარაღების ხარისხია და არა მხოლოდ რაოდენობა. თქვენს ეკრანებზე ახლა გენერალი ფორდი, ანუ CVN-78-ია. ავიამზიდი, რომლის მშენებლობად 13 მილიარდი ამერიკული დოლარი დაჯდა, რაც რუსეთის მთლიანი თავდაცვის ბიუჯეტის დაახლოებით მეხუთედს შეადგენს. ის 90-მდე თვითმფრინავს იტევს, დღეში 160-მდე გაფრენას ახორციელებს და უკვე გადის სატესტო შემოწმებას. ამერიკის თავდაცვის მინისტრის, ყოფილი გენერალი მეტისის განცხადებით, პრეზიდენტის მოთხოვნა 2018 წლის თავდაცვის ბიუჯეტზე არის 629,1 მილიარდი დოლარი, საიდანაც რამდენიმე ათეული მილიარდი დაიხარჯება მხოლოდ ავღანეთში, ერაყში და სირიაში განხორციელებული მისიების დასაფინანსებლად. 2018 წლის ფისკალური ბიუჯეტი ითვალისწინებს 64,6 მილიარდ დოლარს, რომელიც მიმართული იქნება ოპერაციებზე ავღანეთში, ერაყსა და სირიაში. არსებული თანხები გაზრდის ხელშეწყობას, რათა ნატოს თავდაცვა გაძლიერდეს და უფრო მეტი წინააღმდეგობა გაუწიოს საერთაშორისო ტერორიზმს. ISIS და სხვა ტერორისტული ორგანიზაციები წარმოადგენენ საფრთხეს და ვიმედოვნებ, რომ ჩვენი პარტნიორები გამოთქვამენ მზადყოფნას და გაიზიარებენ ამ კამპანიის პასუხისმგებლობას. ფინანსურად საკმაოდ დიდი პრობლემები აქვს რუსეთს, რომელსაც სანქციების გამო შეეზღუდა წტომა გრძელვადიან სესხებზე და ახალ ტექნოლოგიებზე. ამის შედეგია ათეულობით გადადებული პროექტი, რომელიც სწორედ ფინანსური სახსრების არ ქონის გამო შეწყდა. ამჟამად ქვეყნის არსენალში მხოლოდ ერთი ავიამზიდია, სახელწოდებით კუზნეცოვი, რომელსაც სირიაში ყოფნისას სულ 17-მდე თვითმფრინავი გადაჰქონდა, საიდანაც ორი არასაომარ მდგომარეობაში დაზიანდა, მათ შორის ერთი დაჯდომისას. ამჟამად ავიამზიდი მწყობრიდანაა გამოსული და მისი შეკეთების ვადა უცნობია. დოკის კვლევითი ინსტიტუტის პროფესორი ალექსეი მალაშენკო აცხადებს, რომ რუსეთს საკმაოდ რთული სოციალურ-ეკონომიკური პერიოდი აქვს, რომლის კომპენსაციას სირიასა და ახლო აღმოსავლეთში განვითარებულ მოვლენებში ჩარევით ცდილობს.
ჩვენ თუ შევხედავთ ეკონომიკურ და სოციალურ სიტუაციას რუსეთში, ვნახავთ, რომ ორივე კუთხით საკმაოდ რთულადაა საქმე. ის აქტიურობა, რაც რუსეთს ახასიათებს ახლო აღმოსავლეთსა და სირიაში, ერთგვარი კომპენსაცია და ძალის დემონსტრირებაა, რომლითაც ქვეყანა ცდილობს დაუმტკიცოს საზოგადოებას, რომ ის კვლავ ანგარის გასაწევი ძალაა. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ რუსეთის მოსახლეობა ამას არ თვითცნობიერებს და მეტიც ისინი მზად არიან გადაიხადონ ფული ამისთვის. მიუხედავად ასეთი პრობლემებისა, რუსეთი ბირთვული იარაღის მქონე ქვეყნების სიაში შედის, რაც სიტუაციას ყველაზე მეტად აბალანსებს. NDI-ის კვლევის მიხედვით კი საქართველოში გამოკითხული ადამიანებიდან 41% თვლის, რომ რუსეთი უფრო ძლიერია სამხედრო ძალის თვალსაზრისით. 36% ამერიკას ემხრობა, 15% თვლის, რომ თანაბარის ძლიერის არიან, 8% კი ამბობს, რომ არ იცის. კვლევა რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა და მასში 2000-ზე მეტი ადამიანი მონაწილეობდა. საქართველოში შრომის ბაზარზე კადრების მოთხოვნა მიწოდების შორის დისბალანსი ბოლო წლების ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური პრობლემათაგანია. ამ ეთერშიც ბევრი ჩივილი თუ კომენტარი მოგვისმენია. კვლევები ადასტურებს, რომ ბიზნეს ლიდერებისა და ინვესტორების უმრავლესობა საქართველოში ბიზნესის ხელშემშლელ მთავარ ფაქტორად სამუშაო ძალის არაკვალიფიციურობას ასახელებს. მეორე საკითხია, თავად როგორ ზრუნავენ ამ თემაზე. პრობლემაზე საპასუხოდ საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციამ 2016 წლიდან გერმანიის მთავრობის ხელისუფლების ხარდაჭერით დაიწყო პროფესიული განათლებისა და სწავლების პროექტის განხორციელება საქართველოში, რომლის მიზანია საქართველოში შრომის ბაზრის განვითარების ხელშეწყობა. 2016 წლიდან ამ დრომდე განხორციელებულ პროექტებზე, შედეგებზე, გამოწვევებზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. ბარემ მე თვითონვე წარგადგენთ, ანა ჯერჯერობით დუმარებაშია. ელენე მახარაშვილი, პროფესიული განათლებისა და სწავლების პროექტის მენეჯერი საქართველოში. დირკ რონეკე, პროექტის ექსპერტი, რომელიც არის ჩართული ამ თემაში და მე იმადი მაქვს, რომ ეს ხანგრძლივი ვადით იქნება და ხათუნა ჩხარტიშვილი თუ რაიმე შეცდომა ქონდა დაშვებული ასე ვთქვათ ანოში ბოდიშლუხთით ხათუნას, რომელიც გუდვილის სასწავლო ცენტრის ხელმძღვანელია. ეს ამ შემთხვევაში კეთილინების არ არის, აქ საუბარია კომპანია გუდვილზე, ესეც რომ ვიცოდეთ წინასწარ დილამშვიდობის ყველას. გულმონი. მოგესალმებით. კარგი, მე მგონი ყველაფერი კარგად გვესმის. ცხადია, ჩვენ ვიწყებთ ჩვენ საუბარს და ამ შემთხვევაში მსურს ელენესთან დავსვა პირველი კითხვა. მაგდა მაღრაძე ვსტუმრობდა რამდენიმე წუთის წინ. და როცა მოდის, სულ ვცდილობ არ გაუშვა შანსი ხელიდან, რომ არ ვკითხო ბიზნესის აქტიურობაზე. 2017 წელი დიდად გამორჩეული სხვადასხვა მიმართულებებით პროფესიულ განათლებაზე ნამდვილად იყო ცალკეულად გარდამტეხი, მაგრამ სანამ კონკრეტულ თემაზე გადავალთ, ელენე, რამდენად აქტიურია ბიზნესი? მე მიხარია, რომ აქ არის გუდვილის წარმომადგენელი, მაგრამ მე მინდა რომ ბევრი გუდვილის ვერ ვიტყვი, გუდვილი იყოს ერთი, მაგრამ სხვადასხვა კომპანიები იყვნენ, რომლებიც ამგვარ თემაში იქნებიან ჩართულები. ტენდენციას როგორ უყურებთ და როგორ აკვირდებით? მზარდია ბიზნესის დაინტერესება ამ მიმართულებით? მოგესალმებით. დილამშვიდობის. მივესალმები მაყურებელს და დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, რა თქმა უნდა. მე ვიტყოდი, რომ ის რაც თქვენ გააჟღერეთ პროექტის შესახებ თვითონ 2016 წლიდან დღემდე 2018 წლის ბოლომდე და შემდგომ უკვე ვფიქრობთ კიდე განვაგრძოთ გერმანიის ფინანსური დახმარებით, მთავრობის ფინანსური დახმარებით მეორე ფაზა ჩვენი პროექტის საკმაოდ დიდი წარმატებით მიმდინარეობს და რატომ? იმიტომ რომ მიზანი რეალურად გამომდინარე თვითონ ამ პროექტის ეს არის ახალგაზრდების დახმარება, ახალგაზრდების ხელშეწყობა დასაქმებაზე, სწორედ დამსაქმებელთა ასოციაციის და კერძო სექტორის უშუალო ჩართულობით. ანუ რას ნიშნავს ეს? თვითონ ბიზნესი, როგორც ასეთი მთლად დიდი აქტიურობით, რო გითხრათ, არ გამოირჩევა პროფესიულ განათლებაში, ეს მინდა ვთქვა და რატო? თვითონ მე წარმოვადგენ საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციას და ყოველდღიურად გვაქვს ჩვენ ჩივილები, რომ ჩვენ არ გვყავს კადრები, არსებობს დისბალანსი შრომის ბაზარზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა ზუსტად ესეთი პროექტებით და ჩვენი უშუალო პირდაპირი ურთიერთობებით დამსაქმებლებთან, რომ მათი ცნობადობა ვეგავზარდოთ ამ მიმართულებით, ვცდილობთ სხვადასხვა აქტივობით შევუწყოთ ხელი. შეგებია. მაგრამ მეორე მხრივ ბიზნესის სექტორის დაინტერესება და როლი აღნიშნულ პროექტში ჩართულობის თვალსაზრისით იგივე დამსაქმებელთა ასოციაციის თვალთახედვიდან მე მგონი საინტერესოდ იშლება გუდვილის მაგალითზე. ძალიან.
რა სიტყვით ამაზე ორი სიტყვით ვიდრე ხათუნას დავიკითხე. რომ ასეთი ტიპის პროექტები და კონკრეტული აქტივობები, რომელიც ბიზნესის ნელ-ნელა უფრო უშუალო აქტიურობას იწვევს, რა თქმა უნდა, ეს არის ნათელი მაგალითი, მაგალითად გუდვილის, ჩვენ გვყავს კომუნიკაცია ამ შემთხვევაში სანაფხატმასთან გადავალთ, ან როგორი იყო ასოციაციის წიაღში. როგორ შედგა კომუნიკაცია, ანუ თვითონ კომპანიისთვის იცით, ჩვენ გვყავს საკმაოდ დიდი რაოდენობა წევრი კომპანიების, ხო, და შესაბამისად პირველი აქტივობები, რაც ხორციელდება სხვადასხვა პროექტებისა და პროგრამების ფარგლებში, ეს ხდება წევრ კომპანიებთან. გუდვილის მაგალითზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე წლების განმავლობაში ჩვენ ვაკეთებთ ამ ყველაფერს არა მარტო პროფესიული განათლების მიმართულებით, არამედ სხვადასხვა მიმართულებით. მე ვფიქრობ, ხათუნა შეიძლება უკეთესად მოგვიყვეს ამ კონკრეტულ მაგალითებზე და კონკრეტულ შედეგებზე. კი, ძალიან. რითია გამორჩეული ხათუნა, ანუ რატო გახდა დამსაქმებელთა ასოციაციისთვის, რომელიც საკმაოდ ავტორიტეტული მოთამაშეა ბაზარზე ბიზნეს ასოციაციებს შორის, გუდვილი როგორც кейსი ამ თემაზე. იგივე ელენეს ასე ვთქვათ კომენტარმა ეგ დაადასტურა და ძალიან მოკლედ პრეისტორია, იმიტომ რომ ეს გუშინ და დღეს არ დაწყებულა. გუდვილი ამით კარგახანია დაინტერესდა. მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის, მოგესალმებით, როდესაც დამსაქმებელთა ასოციაცია მოგმართა თხოვნით, რომ ჩავთვლიყავით მსგავს პროექტში, ჩვენ მზაობა გამოვხატეთ, რადგანაც გუდვილს აქვს თავისი სასწავლო ცენტრი, რომელიც 2012 წლიდან ფუნქციონირებს, შესაბამისად ჩვენ ორიენტირებული ვართ პროფესიული კადრების გაზრდაზე. შესაბამისად, დამსაქმებელთა ასოციაციის მიერ შემოთავაზებულ წინადადებაში დავინახეთ ის, რომ ჩვენ რეალურად შეგვეძლო ჩვენი ბაზით ხელი შეგვეწყო საქართველოში პროფესიული განათლების განვითარებისთვის და ასევე მიგვეცა შესაძლებლობა იმისა, რომ დასასაქმებელ პირებს, ანუ სტუდენტებს სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების შედეგად შეეძლოთ მიეღოთ პროფესიული განათლება, გაეღრმავებინათ, ასე ვთქვათ. ასევე დამსაქმებელთა ასოციაცია აღმოჩნდა ხიდი ჩვენსა და პროფესიულ სასწავლებლებს შორის, რამაც ხელი შეუწყო ჩვენი მიზნების თანხმედრას. ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა გაეგო პროფესიულ სასწავლებელს რა გვინდა, ჩვენ როგორც დამსაქმებელს რომ გვყავდეს კვალიფიცირებული კადრი პროფესიული მიმართულებით. ხათუნა, სასწავლო ცენტრის 6 წელი გამოდის, ხო? 2012-დან. 2012-დან აქტიურად დავიწყეთ უკვე. 6 წლის მოქმედების თავზე, ოპერირების თავზე რა კონკრეტული შედეგები მიიღო კომპანიამ? მე მინდა საზოგადოებამ ყველაზე მეტად დაინახოს თუ რა სიკეთე მოაქვს ამგვარ ჩართულობას კომპანიისთვის. ანუ აქ ფასდაუდებელია თავად კომპანიის აზრი. ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ სხვას დაანახოს და ერთგვარი მაგალითი შეიქმნას. დამსაქმებელთა ასოციაციის მხარდაჭერით და ასევე გერმანელი პარტნიორების მხარდაჭერით ჩვენ ვიმყოფებოდით გერმანიაში, სადაც პროფესიული სასწავლებლები და ასევე კერძო სექტორი ერთად შევკრიბეს, შეიძლება ითქვას, წავედით და ადგილზე ჩვენ თვითონ გავეცანით იქაურ სამუშაო პროცესს, როგორ სრულდება ესა თუ ის სამუშაოები და იქედან ჩამოსვლის შემდეგ რეალური შედეგი თუნდაც დაიდო ის, რომ პროფესიული კოლეჯი იკარუსთან ერთად ჩვენ შევიმუშავეთ, ამ შემთხვევაში ზუსტად შედგა ის კონტაქტი, რაც რეალურად საჭიროა პროფესიულ სასწავლებელსა და დამსაქმებელ შორის, ჩვენ შევიმუშავეთ მოტრენინგ მოდული, სასწავლო კურსი, უფრო სწორად მოკლევადიანი, ეს არის ყასაბ მზარეულის, რომელიც რეალურად განვახორციელეთ, ეს არის 3 თვიანი ტრენინგ კურსი, ის სასწავლო მოდული, უფრო სწორად უკაცრავად, რომელიც წარმატებით დავასრულეთ გუდვილში და ძირითადი მაგალითები ავიღეთ გერმანული მოდულიდან. ამ შემთხვევაში უმეტესწილად გათვალისწინებული იქნა პროფესიული სასწავლებლის მიერ ჩვენი მოთხოვნა და უმეტესწილად 70% სწავლების განხორციელდა საწარმოში, რაც რეალურად კადრები გადაამზადეთ თქვენ. არსებული კადრები არ გადაგვიმზადებია. ამ შემთხვევაში ეს იყო ახალი სასწავლო მოდული, რომელიც ანუ განვახორციელეთ სოციალური ბადის ფორმატში, ესე ვთქვათ, იკარუსთან ერთად და შესაბამისად ის ადამიანები, ვინც ჩვენთან გადამზადდნენ, ამ შემთხვევაში არიან კვალიფიცირებული ყასაბმზარეულები, შეიძლება ითქვას, ეს მოდული რატომ ავირჩიეთ, შემიძლია ამასთან დაკავშირებითაც გითხრათ, როდესაც ჩვენ გაგვიხდა საჭიროება იმისა, რომ გვეპოვა კვალიფიცირებული ყასაბი, რეალურად აღმოჩნდა, რომ ქართულ ბაზარზე არ არსებობს ესეთი მიმართულება. შესაბამისად, გერმანელი პარტნიორების დახმარებით და ასევე ჩვენი კომპანიის და საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის დახმარებით ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ შევწელით ისიც, რომ გერმანიიდან ჩამოგვეყვანა ყასაბ ინსტრუქტორი, რომელმაც ადგილზე სწავლებით უკვე ჩვენ მოგცა მიმართულებები და
ხელი შეუწყო ამ სასწავლო კურსის სწორ განვითარებას. ასაკებია, ეხლა მინდა რომ ბატონ დირკს ვკითხო, also mein Deutsch ist nicht so gut und ich werde aufgeregt fragen. ამაში დაგვეხმარება ჩვენ გოგაასკურავას ცენტრი, იმისათვის რომ თარგმანი უზრუნველყონ. თქვენი დაკვირვებით როგორი არის შედეგი ამ სასწავლო პროცესისა, რამდენად ათვისებადი გახდა ეს ყველაფერი და როგორი არის საწყის ეტაპზე შეფასების შემდეგ დღეს უკვე კონკრეტული შედეგები? ჩვენი პროექტი 2016-ში დაიწყო იანვარში, პირველი ფაზა გრძელდება 2018 წლის ნოემბრამდე და ჩვენი პროექტის შედეგები საქართველოში ჩემის აზრით საკმაოდ წარმატებულია. ძალიან კარგად ვითანამშრომლეთ დამსაქმებელთა ორგანიზაციასთან გიასთან და გერმანულ მხარეს ჩვენ წარმოადგენთ, ეს არის დამსაქმებელთა ორგანიზაცია ნოტმეტალი და განათლების ეკონომიკის თვალსაზრისით ფორპომენიდან ჩვენ გვაქვს ფინანსური პროექტი, რომელიც გერმანიის განვითარების კომიტეტმა შეიმუშავა. ჩვენი შედეგები ჩემი თვალსაზრისით საკმაოდ კარგია, რადგანაც დამსაქმებელთა ორგანიზაცია, ასევე შუამავალი ორგანიზაცია და გუდვილი გარკვეული საწარმოებთან ერთად ამოცანებზე მუშაობთ, რომელიც ასევე გერმანიაშიც გერმანიაში მუშაობთ, რათა ახალგაზრდობას ხელი შეუწყოთ პროფესიული განათლების მიღებაში და შესაბამისად ეს უფრო ადრეც კი იწყება, ვიდრე მოხდება პროფესიული ორიენტაცია საქართველოში. გერმანული მოდელი ამ შემთხვევაში დუალური განათლებისა, ზოგადად გერმანიის პრეცედენტულობა, გერმანიის გამოცდილება პროფესიულ განათლებაში ყოველთვის ერთ-ერთი მთავარი განხილვის თემაა. პირადად თქვენის მხრიდან თუ არის, ასე ვთქვათ, იდენტიფიცირებული საქართველოს პოტენციალი ამასთან დაკავშირებით, რამდენად არის განვითარებული ის უნარები და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ იგივე ხათუნას ამ შემთხვევაში გულისხმობ გუდვილის პრეცედენტი იყოს кейსური, გავრცობადი სხვა კომპანიებისთვის, თუნდაც იგივე დამსაქმებელთა ასოციაციის პრიზმაში. ჩვენი პროექტის ანალიზი 4 ნაწილად დავყავით რეალიზაციის ფაზაზე და პირველი მნიშვნელოვანი ფაზა დაიწყო ანალიზით მოთხოვნილება საწარმოებისა და ჩვენ გამოვკითხეთ საწარმოები შესაბამისად არა მხოლოდ თბილისში, არამედ რეგიონებშიც განვაქცეთ გორში დავიწყეთ ეს ჩვენი საპილოტო პროექტი და შესაბამისად ჩვენ შეგნებულად დავიწყეთ ჩვენი პროექტი იქ, რადგანაც გვინდოდა ასევე რეგიონებსაც შევხვდებოდი საქართველოში და საწარმოებს პროფესიულ სკოლებში და ასევე სახელმწიფო და კერძო სკოლებში შეგვეტანა ეს ინიციატივა. ეს არის სამუშაო წრეში განათლების კონცეფცია, რომელიც განსაკუთრებით პროფესიულ ორიენტირების ფაზაზე არის მნიშვნელოვანი და ეს შესაძლებლობას აძლევს საწარმოებისთვის პრაქტიკის ჩატარებისა და შესაბამისად ჩვენ ღია კარის დღეები ჩავატარეთ, რომელიც ახალგაზრდებს შესაძლებლობას აძლევს, რომ საერთოდ მოახდინოთ იდენტიფიცირება იმისა, თუ რა ეკონომიკური პროცესები არსებობს, რა ბიზნეს პროცესები არის, ესე იგი ბაზარზე არის ისეთი საწარმო, რომელიც მაგალითად ბოთლებს აწარმოებს და ასე შემდეგ და ჩვენ შემდეგ ნახეთ ხელმძღვანელებთან ვისაუბრეთ საწარმოებისა და მათ გაუღეს კარები ამ როგორც გერმანიაში ჩვენ ესა და ეს გჭირდება ახალგაზრდებისაგან. შესაბამისად საქართველოში მე ვხედავ, რომ ძალიან კარგი პოტენციალი არის და ის ნაბიჯები, რომელსაც თქვენ გადაგამ ძალიან სწორი მიმართულებით გადადგმული ნაბიჯებია. ჩვენ ამას განვიხილავთ დამსაქმებლის თვალსაზრისით. არსებობს სამხელო პოტენციალთან დაკავშირებით და შესაძლებლობებზე არის საუბარი. თავად კომპანიების მხრიდან რა არგუმენტები არსებობს, როცა თქვენ ამბობთ, რომ არ არიან აქტიურები და არსებობს არა, აქტიურები არ არიან, პირდაპირ ასე შეიძლება გამოვთქვი, მაგრამ რეალურად ასე არის. უბრალოდ გამოწვევა ჭირდება დამსაქმებელსაც გარკვეულწილად. იცით რა არის ახლა ბიზნეს არც ისე დიდი ისტორია აქვს, მოდი ვიტყოდი საქართველოში, ანუ კერძო სექტორს გულისხმობ ზოგადად. შესაბამისად მათი ცნობადობა აი ამ კონკრეტულ საკითხებზე არის შესაბამისად დაბალი. მარტო დაჯდომა და წუწუნი იმის თაობაზე, რომ მე მაკლია კვალიფიციური კადრი აბსოლუტურად არასაკმარისია, ხო? ქმედითი ღონისძიებები
გრძელვადია საჭირო. ბატონი დირკი ბრძანებდა, რომ საქართველოს აქვს პოტენციალი დუალური სისტემის განხორციელების, თუმცა აქვე ვიტყოდი, რომ პირდაპირ ესე კოპირებად მიწებებით დუალური სისტემა გერმანიიდან ჩვენთან ვერ გადმოვა. ამას სჭირდება მთელი რიგი ღონისძიებები, ამას სჭირდება სხვადასხვა მცდელობები, პოლიტიკურ დონეზე, რა თქმა უნდა, კეთილი ნება, რომ ეს ყველაფერი იქნას განხორციელებული, დამსაქმებლების, კერძო სექტორის და პროფესიული კოლეჯების აქტიური ჩართულობა. თუმცა ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ხაზს გაუსმევდი ერთ ფაქტს, რომ მანამ სანამ ამ ყველა მოთამაშეს, რომელიც მე ვახსენე, შევეხებით, ხო, აქ შეიძლება ზოგად საგამომთებლო სკოლებზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ პროფ ორიენტაცია დღესდღეობით არც ისე აქტუალური თემაა და არც ისე ქმედითი ღონისძიებები ტარდება ამ მიმართულებით. შესაბამისად, ნახსენები იყო გორი. პროფ ორიენტაციას ვახსენებ, იმიტომ რომ აუცილებელი მოსწავლემ იცოდეს, რომ იურისტობისა და ეკონომისტობის მიღმა არსებობს პროფესიები, რომლითაც ის ძალიან კარგად იცხოვრებს. უბრალოდ ასეა. ეს გორი აღნიშნეთ, სადაც რომელიც პილოტური ლოკაცია იყო ჩვენი პროექტის, კერძო სკოლებით დავიწყეთ, რადგან უფრო მოქნილია მათთან მიღწევადობა, ვიდრე საჯარო სკოლების, თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ განათლების სამინისტროსთან კარგი კონტაქტის საფუძველზე, როგორც ჩვენ როგორც სოციალური პარტნიორი, ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულების თუ მართვის დეპარტამენტის დიდი ძალისხმევით და ჩვენი მცდელობებით, ჩვენ განვახორციელებთ საჯარო სკოლებშიც ეს პროფორიენტაციის მოდულები, რომელიც გერმანული ანალოგებია, ჩვენთან მოვახდინეთ ადაპტირება, მაგალითად დღიაკარის დღეები, პრაქტიკის დღეები, ჩრდილების დღეები და ასე შემდეგ. ძალიან კოპი-პეისტის პრინციპით გამოგვდის, ხო? ანუ ისაც ადაპტირებადია რეალურად. ის რაც ადაპტირებადია რაღაც რატო უნდა იყოს პირდაპირ? არა, უბრალოდ არ გამოვა, იმიტომ რომ დამეთანხმება ბატონი დირკი, რომ აი ამას დუალური სისტემა რასახითაც აქვს გერმანიას ათეული თუ ასეული წლები და ის ისტორია, ის ინსტიტუცია, რომელიც გერმანიაში აშენებულია ტიპიურად სხვა პრინციპზე და მენტალობას დღეს უკვე სხვა რამეს უწყობს ხელს. ტრენინგთან დაკავშირებით მინდა მაინც კიდევ უფრო მეტი ვისაუბროთ და ტრენინგთან მიმართებაში მაინტერესებს თავარი, რასაც ტრენინგში მონაწილენი მიიღებენ. ამის დაანონსება ნებისმიერს მასში ჩართულს, ასე ვთქვათ, ვისაც მიყავს ეს თემა, შეუძლიათ და ამის საშუალება გაქვთ დღეს. ჩვენს ანალიზებში წარსულში დავადგინეთ, რომ პროფესიული პრაქტიკის გაზიარებისთვის საჭიროა ადამიანები, ანუ პერსონალი, როგორც კოლეჯებში, იქნება ეს სახელმწიფო თუ კერძო, პირველ რიგში საწარმოები, რომელიც დიდაქტიკურად, პედაგოგიურად არიან მზად იმისათვის, რომ წაუყენონ მოსწავლეებს მოთხოვნები და ასწავლონ ეს მოთხოვნები. ჩვენ ამის გამო გადავწყვიტეთ, რომ სკოლა და ეკონომიკა ერთად გაგვერთიანებია, რომ პოტენციალი აგვერჩია ამ ადამიანებისა, რომლებიც საჭიროებენ ამ ტრენინგს და დიდაქტიკური თვალსაზრისით ეს არის, რა თქმა უნდა, ახალგაზრდები უკვე ნახევრად მოზრდილი ადამიანები არიან და ისინი როგორც დასრული ადამიანები, ისე უნდა გავანათლოთ, შესაბამისად ეს კოლეჯში მეტი პრაქტიკა უნდა შევიტანოთ, იცით რომ ჩვენთან გერმანიაში პროფესიული განათლება 70%-ით გადის საწარმოებში და მხოლოდ 30% სკოლებში. სწორედ ეს არის თავარი, პრაქტიკის საფუძველზე პროფესიები შეისწავლებოდეს და შემდეგ ადამიანს, რომელიც დაამთავრებს ამ განათლებას, მას საშუალება ჰქონდეს, რომ გამოიყენოს საკმაოდ მოქნილად ეს თავის საწარმოებში, შესაბამისად ეს არის ჩვენი კონცეფცია. მადლობა, საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, გვინდოდა უფრო კომპაქტური ყოფილიყავით, მაგრამ არ გამოვა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი იყო ამ თემის განხილვა ბიზნეს გაერთიანების წრილში და ამაში ფასდაუდებელი იყო ელენე მახარაშვილის ჩართულობა, იგი პროფესიული განათლებისა და სწავლების პროექტის მენეჯერი გახლავთ საქართველოში. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ დირკ კრონიკეს, რომელიც პროექტის ექსპერტი გახლავთ, საკმაოდ გრძელვადიანი მიზნებით და ჩართულობით, რაც ასევე მახარებს და მნიშვნელოვანი მაგალითები.
რომელიც გარეშე წარმოუდგენელია ნებისმიერი ტიპის წარმატების მიღწევა, ამაში ძალიან კარგი იყო და არის კომპანია გუდვილის ჩართულობა, წარმოდგენილი ხათუნა ჩხარტიშვილით, რომელიც კომპანია გუდვილის სასწავლო ცენტრის ხელმძღვანელი გახდა. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის, წარმატებულ დღეს გისურვებთ. საქმიანი შედგა და პრინციპში წარმატებულიც იქნება. გავიდეთ რეკლამაზე, სანამ სტუმრებს გავაცელებთ, შემდეგ ანას თქვენთვის კვლავ ექნება რაღაცა თქვენი. Powerმა გარდაბნის გამწმენდი ნაგებობის თანამედროვე სტანდარტებით რეაბილიტაცია დაიწყო. სტრატეგიული მნიშვნელობის რთული საინჟინრო ობიექტი ქალაქის კომუნალური წყლების გაწმენდას და უკვე გაწმენდილი წყლის ბუნებაში დაბრუნებას უზრუნველყოფს, რომელიც უკვე უსაფრთხოა გარემოსათვის. კომუნალური წყლების გაწმენდასათვის რამდენიმე საფეხურიანი პროცესია ჩატარებული, რა ეტაპები დარჩა პროგრამის დასრულებამდე და ჯამში რა მასშტაბის სამუშაოზეა საუბარი, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან, გურამ ახვლედიანს ჯივიპის ინვესტიციების მართვის დეპარტამენტის ხელმძღვანელს და ნინო სულხანიშვილს ჯივიპის გარემოსიცისა და ბუნებრივი რესურსების დეპარტამენტის ხელმძღვანელს მასპინძლობთ საქმიანი დილაში. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. საკმაოდ კომპლექსური არის სამუშაო გუშინ საქმის კურსში უყურებდი მოხსენებას, რომელიც გუშინ გააკეთეთ, რა სამუშაოები დარჩა და რა უძღოდა ამ ყველაფერს წინ. დიახ, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის, დიდი მადლობა რომ მოგვიწიეთ. მოგახსენებთ, რომ ჩვენი კომპანია 2018 წელს აგრძელებს მნიშვნელოვანი საინვესტიციო პროექტების განხორციელებას, კერძოდ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ დავიწყეთ სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტის გარდაბნის გამწმენდი ნაგებობის რეკონსტრუქცია და მოდერნიზაცია. საკმაოდ მასშტაბური და კომპლექსური სამუშაოები მიმდინარეობს. ეს პროექტი დაიწყო, ძირითადი სამშენებლო ნაწილი დაიწყო 2017 წლის ზაფხულს და 2018 წლის მეორე ნახევარში დასრულდება. აქ მინდა აღვნიშნო, რომ არსებული ტექნოლოგიური დანადგარები სრულად გამოიცვლება და ჩვენ ასე ვთქვათ ველით რომ 2018 წლის მეორე ნახევარში ეს პროცესი დასრულდება. ამ პროექტში ჩვენი კომპანია 60 მილიონ ლარს დახარჯავს. და თვითონ ამ ყველაფრის მოდერნიზაციას გურამ ახორციელებთ თქვენი ძალებით თუ თქვათ ყავთ შერჩეული კომპანია, ვინც ამას ახორციელებს ტექნიკურად? დიახ, ანუ ჩვენ რეაბილიტაციის დაწყებამდე გამოცდილმა გერმანულმა საინჟინრო კომპანიამ IB Schlegelმა ჩაატარა პირველადი კვლევა და ეს კომპანია ჩვენთან ერთად ზრუნავს ამ პროექტის წარმატებულ დასრულებაზე და ასრულებს ტექნიკური ზედამხედველობის როლს ასრულებს. და ჩვენ ასევე საერთაშორისო ტენდერის მეშვეობით ავირჩიეთ უმსხვილესი ავსტრიული სამშენებლო კომპანია Strabag-ი. Strabag-ი არის რეალურად ლიდერი ბრენდის სამშენებლო ტექნოლოგიებში მსოფლიო ბაზარზე. ის ოპერირებს 80 ქვეყანაში და აქვს 170 წლიანი გამოცდილება და ეს კომპანია გამოირჩევა, ასე ვთქვათ, თავისი პროექტების დროული დასრულებით და რა თქმა უნდა უმაღლესი ხარისხით. საქართველოში პირველად არიან? დიახ, საქართველოში ეს მაგათთვის პირველი პროექტია, დიახ. 60 მილიონი ახსენეთ ეს კომპანიის პირადი სახსრები არის თუ დაგჭირდათ დამატებით რაიმე ფორმით მოძიება ამ თანხების? რაც შეეხება დაფინანსებას, მოგახსენებთ რომ 2017 წლის მეორე ნახევარში ჩვენმა კომპანიამ მოიპოვა გრძელვადიანი და დაბალპროცენტიანი სესხი საერთაშორისო საინვესტიციო ინსტიტუტებიდან და კერძოდ ამ პროექტის საინვესტიციო თანხას დააფინანსებს ნიდერლანდების განვითარების ბანკი FMO და გერმანიის საინვესტიციო და განვითარების ბანკი DEG. და კიდევ ერთი წინასწარი კვლევა იყო ჩატარებული რამდენადაც სახსნაც რომ გერმანული კომპანიის მხრიდან რისი მოკვლევა და მოძიება დაგჭირდა და რა იყო ამ შემთხვევაში ამ კვლევის შედეგი? საკმაოდ დეტალური წინასწარი კვლევა იყო, ანუ რეალურად ჩატარდა გეოლოგია, ტოპოგრაფია, არსებული სრული feasibility იყო, რის საფუძველზეც დაიდო პროექტის კონცეფტი და სულსაც ამ კონცეფტის საფუძველზე გამოცხადდა საერთაშორისო ტენდერი, სადაც გაიმარჯვა, როგორც ვახსენეთ, ავსტრიულმა კომპანია Strabag-მა. ამ კვლევის კრიტერიუმებზე და იმ შედეგებზე მინდა რომ ვიკითხო ამ შემთხვევაში როცა ასეთი პროექტები ხორციელდება და წყალთან გვაქვს საქმე, რეალურად გარემოზე ზემოქმედება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორია ხოლმე პროექტის დაგეგმვისას. რა შედეგი მოგვცა კვლევამ და ამ პროექტის შედეგები რა უნდა იყოს? არა ასეულოდებით ნინო შედეგებს თქვენი აზრი როგორც პროფესიონალის მნიშვნელოვანი არა მხოლოდ კომპანიის. რას ცვლის ანუ გარემოსათვის ეს პროექტი? მეც მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის.
რა თქმა უნდა, პროექტს აქვს გარემოს დაცვის კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები, პოზიტიური შედეგები. რამოდენიმე მიმართულებით შეიძლება გამოიყოს ეს. პირველი ის, რომ მოგეხსენებათ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების თანახმად ჩვენ ქვეყანას ევალება არა მარტო კანონმდებლობის ჰარმონიზაცია ევროკავშირის კანონმდებლობასთან, მათ შორის გარემოს დაცვითი, ასევე სტანდარტების და ტექნიკური ნორმების კუთხითაც იმ პრაქტიკაზე გადასვლა, რომელიც დღეს ევროკავშირშია. ამ მიმართულებით ეს პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი ქვეყნისთვის ზოგადად ევროინტეგრაციის პროცესში. რაც შეეხება თავად წყლის ხარისხს, გარდაბნის გამწმენდი ნაგებობისთვის არის შექმნილი სპეციალური ნორმატიული გარემოს დაცვითი ტექნიკური დოკუმენტი, რომელშიც არის ძალიან მკაფიოდ გაწერილი თუ რა შედეგზე უნდა გავიდეს გამწმენდი რეაბილიტაციის და მოდერნიზაციის შემდეგ. ანუ ზუსტად ის პარამეტრებია მოცემული, რომელიც უნდა დააკმაყოფილოს აი ამ გაწმენდილი წყლის შედეგად მონიტორინგმა. ანუ მონიტორინგის შედეგად რაც უნდა მივიღოთ. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს ზღვრულად დასაშვების, ჩაშვების ნორმები, ეს ახალი ნორმები, რომელიც დადგინდა და რომელიც 2018 წლის გაზაფხულის შემდგომი პერიოდიდან უნდა იქნას მიღწეული, ეს სწორედ რეაბილიტაციის შემდეგ, არის შედგენილი ევროსტანდარტების მიხედვით. არსებობს ესეთი დირექტივა, ესევე ქვია ამ დირექტივას, ევროდირექტივა კომუნალური წყლების გაწმენდის შესახებ და ამ დირექტივაში არის მოცემული 5 პარამეტრი, რომლის მიხედვითაც უკვე განხორციელდება მონიტორინგი. რა პარამეტრებზე საუბარი და რეალურად რა თუ არ არის ზედმეტად ტექნიკური თქვათ საკითხი, რას რეალურად, ანუ რას ცვლის? ესე იგი, ეს პარამეტრი არის პირველი, ესე იგი, მარტივად რო ვთქვათ, წყალში შეწონილი ნაწილაკების რაოდენობა და არის დადგენილი ევროკავშირის კანონმდებლობით, რომ ეს არ უნდა აღემატებოდეს 35 მილიგრამს 1 ლიტრზე. არის ასევე ესეთი პარამეტრი ჟანგბადის ბიოლოგიური და ქიმიური მოხმარება. აქაც გვაქვს ესეთი ზღვრულად დასაშვები, ჩაშვების ნორმები. ეს არის 35 და 125. არის ძალიან მნიშვნელოვანი პარამეტრი საერთო აზოტი, რომელიც არ უნდა აღემატებოდეს 10 მილიგრამს 1 ლიტრზე. ასევე საერთო ფოსფორი, რომელიც 1 მილიგრამს არ უნდა აღემატებოდეს და ასე შემდეგ. ეს არის ის 5 კომპონენტი, რომელიც განსაზღვრულია ამ დირექტივით და სწორედ რეაბილიტაცია გულისხმობს ისეთი ტექნოლოგიების დანერგვას, ისეთ ციკლს, რომელიც უზრუნველყოფს ამ ნორმების დაცვას. ავტორიტეტული FM-დან სხვა ევროპული თუ საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებიდან თანხების მოზიდვა GVP-ის გუნდს ნამდვილად არ გაუჭირდება, ეგ არ მიკვირს და გუნდმაც ახსენა 2017-ის მონაგარიდან ერთ-ერთი ამ კონკრეტულ პროექტზე მიმართული, მაგრამ მის პასუხში ერთ-ერთ კითხვაზე იყო კიდევ ორი კომპანია ახსენებული, მათ შორის არის ერთ-ერთი სტრაბაგი, მეორე არის აიბიშლეები. ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს სტრაბაგის ჩართულობა აი ამ ტექნიკურ ზედამხედველობაში. არის თუ არა იმის ნაწილი აი ამ ნორმატივებისა, რასაც თქვენ ბრძანებთ ახლა. ის ამის ზედამხედველობასაც ახორციელებს თუ ის მხოლოდ თავით რაღაც ინფრასტრუქტურულ ნაწილზეა მხოლოდ ორიენტირებული. რა თქმა უნდა, თვითონ რეაბილიტაციის პროცესშიც პროექტს გააჩნია ეგრეთ წოდებული გარემოს მართვის გეგმა, რომელსაც მონიტორინგს უწევს როგორც სტრაბაკი, ასევე ჩვენი კომპანია. შემსრულებელი კომპანია მას ხავს სპეციალური მენეჯერი, რომელიც გარემოზე და შრომით უსაფრთხოებაზე არის პასუხისმგებელი და ეს ყველაფერი გაწერილი არის სწორედ აი ამ გარემოს დაცვით მართვის გეგმაში. რაც შეეხება რეაბილიტაციის შემდგომ მონიტორინგს, ეს დღესაც ესე კეთდება, ანუ გარდაბნის გამწმენდში შემავალ ნაკადზე კეთდება ანალიზი წყლის და გამავალზეც. ეს არის ყოველდღიური ანალიზი, კეთდება 5 პარამეტრზე და კვირაში ერთხელ კეთდება გაფართოებული ანალიზი. ამას ემატება, რაც მე ვთქვი, ამ კომპონენტს ემატება კიდე სხვა, ეს არის ფოსფატები,
ვთქვათ, სულფატები, ქლორიდები და ასე შემდეგ და ეს გაფართოებული ანალიზი ყველა კომპონენტით ინახება ერთიან მონაცემთა ბაზაში და რა თქმა უნდა ყველა დაინტერესებული ადამიანისთვის თუ ორგანიზაციისთვის არის ხელმისაწვდომი ოფიციალური მომართვის საფუძველზე. მონიტორინგის პროცესი ყოველთვის გასაგებად გადასცემ, მე არ გემართება იმუნიზაციის მსგავსი ისტერიკა. და ეს არ არის მხოლოდ იმის გამო, რომ საერთაშორისო დონის მოთამაშეები არიან GVP-სთან ერთად ამ თემაში ჩართულები. 60 მილიონის თემა ვადები, სულ მაინტერესებდა პროექტის ვადები, გუშინდელიდან მოყოლებული დამრჩა სხვათა შორის ეს კითხვა ღამე ვერ მივახციე რეპორტერამდე, რომ მეკითხა ეს თემა. გურამ, ანუ თანხები, გაშლილი გეგმა, მონიტორინგი, თუმცა ვადები, რა ვადებით გეგმავს ამას ყველაფერს GVP. რეალურად ჩვენ ამ პროექტზე 2 წელია მუშაობთ და ძირითადი სამშენებლო ნაწილი დაიწყო 2017 წლის ზაფხულს და 2018 წლის ზაფხულს დასრულდება. რაც შეეხება რეაბილიტაციის შემდგომ 2 წლის განმავლობაში ჩვენი ვეზადამხედველი კომპანია გაუწევს ასე ვთქვათ ყოველდღიურ მონიტორინგს ზუსტად იმ ციკლს როგორც ნინო მახსენა და ანუ ამ ვადებში ჩვენ ვეტევით ასე ვთქვათ ამ პროექტის დაგეგმილიდან სრულად დიახ ანუ ჩვენ გონდა ზუსტად დაგეგმილი რომ 2018 წლის მეორე ნახევარში დასრულდებოდა და ჯერჯერობით ყველაფერი დროულად სრულდება. და ეს მომდევნო 2 წლის განმავლობაში მათ შორის მონიტორინგი და კონტროლი ამ 60 მილიონის ფარგლებში ხდება თუ დამატებით სახსრები ამ 60 მილიონის ფარგლებში ხდება, დიახ. წარმატებები. დიდი მადლობა. ნინო, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ მოწვევით. ხარია ყოველთვის თქვენი სტუმრობა. მიხარია გურამახრედიანის გაცნობა, რომელიც GVP-ის ინვესტიციების მართვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ და ნინო სულხანიშვილი. დარწმუნებული ვარ, ბევრი იცნობს, იგი GVP-ის გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების დეპარტამენტის ხელმძღვანელია. მოკლე რეკლამის შემდეგ ჩვენ კვლავ დაგიბრუნდებით უკვე FactCheck-ის რუბრიკით, ერთგვარი რეიტინგი გავაკეთეთ 2017 წლის ესეთი თავარი ტყუილების. ხო, აი ხო, უკვე თქვა, მე ცოტა ისე მინდოდა რაღაც შემოვიდა. თავარი ტყუილების ტოპ 10-ია გაკეთებული, ეს არ არის Forbes-ის რეიტინგი, მაგრამ არ ჩამოუვარდება, ასე ვთქვათ, მიმზიდველობით მას. ასე რომ დაელოდეთ ზაზა აბაშიძეს და სულ მალე დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. რეკლამის მიმდინარეობისას სტუდიას მე და ფაქტმეტრის რუბრიკის სტუმარი ერთიანად შემოვემატეთ და საინტერესო საუბარი ველოდება წინ. თუმცა იქამდე თემა და სიუჟეტი, რომელსაც სტუდიაში გავშლით, მოიცდის 2017 წლის მიწურულს ფაქტმეტმა იმ ტოპ ტყუილების რეიტინგი შეადგინა, რომლებსაც წელს პოლიტიკოსები და სხვადასხვა მედია საშუალებების წარმომადგენლები საზოგადოებას უყვებოდნენ. ვინ მოხვდა სიაში და რას იტყუებიან პოლიტიკოსები, დეტალები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. გასულ წელს პოლიტიკოსებმა და სხვადასხვა მედია საშუალებებმა საზოგადოებას არაერთი ტყუილისა და fake news-ის შესახებ ამცნეს. მათ შორის იყო Facebook გვერდის Change Your View-ის მიერ გავრცელებული წაქცეული კორპუსის ამსახველი ფოტომასალა. თითქოს აღნიშნული მოვლენა თბილისში ორთაჭალაში მოხდა. სინამდვილეში კი ფოტოზე ასახული წამოწოლილი მშენებარე კორპუსი შანხაიში მდებარეობდა და 2009 წელს მშენებლობის პროცესში წაიქცა. ასევე მედია საშუალება საქართველოს და მსოფლიო ამტკიცებდა, რომ ევროკომისიის მიერ შემოთავაზებულ ახალ გეგმას მიგრანტების განახლების თაობაზე საქართველოს ხელისუფლება გამოეხმაურა და 500 მილიონი ევროს სანაცვლოდ 100,000 ჩრდილო აფრიკელს ჩამოასახლებდა. თუმცა აღნიშნულ სტატიაში ინფორმაცია არასწორად არის მოწოდებული, არ შეესაბამება სიმართლეს და ევროკავშირის პოლიტიკის მიმართ მკითხველის ნეგატიურად განწყობას ემსახურება. ეუძლებელი იყო ესარგებლა ან ექიმის მომსახურების, საავადმყოფოს მომსახურებით, ან ოპერაცია გაეკეთებინა და ასე შემდეგ. უამრავი შემთხვევა იყო უფულობის და უსახსრობის გამო ადამიანები იღუპებოდნენ. გადამოწმების შედეგად აღმოჩნდა, რომ კახიკალაძის განცხადება სიცრუეა, რადგან 2012 წლისთვის ხელისუფლების ცვლილებამდე ჯანმრთელობის სახელმწიფო დაზღვევით სარგებლობდნენ ის მოქალაქეები, რომელთაც ფინანსურად ყველაზე ნაკლებად მიუწვდებოდათ ხელი ჯანდაცვაზე. გარდა ამისა, სახელმწიფო ახორციელებდა სხვადასხვა მიზნობრივ ჯანდაცვის პროგრამებს და სასწრაფო სამედიცინო დახმარებაც უფასო იყო. სიცრუეა გორის მერის კონსტანტინე თავზორაშვილის განცხადებაც, რომ გორისათვის თვითმმართველი ერთეულის სტატუსის გაუქმებაზე გადაწყვეტილება ერთპიროვნულად არ მიუღიათ და
ინიციატივა მოქალაქეებთან განიხილეს. რეალურად მიმდინარე წლის მარტში ცენტრალური ხელისუფლებიდან წამოსული ინიციატივა გორის საკრებულოში მოიწონეს. საკრებულოს სხდომებზე მმართველი გუნდის წარმომადგენელი დეპუტატების ხმათა უმრავლესობით დაამტკიცეს, ხოლო მანამდე გორში მოქალაქეების გამოკითხვა ან ამ საკითხში მოსახლეობის რაიმე ფორმის ჩართულობა არ მომხდარა. 5 წლის განმავლობაში ერთი ლარით არ გაგიზრდიათ პენსია და ზრდით ხელფასებს საკუთარი პარტიის წევრებისთვის. რეალურად ეს განცხადებაც არ შეესაბამება სიმართლეს, ანუ 2012 წელს ასაკობრივი პენსიის ოდენობა 100 ლარსა და 125 ლარს შეადგენდა. ხელისუფლების ცვლილების შემდეგ პენსია რამდენჯერმე გაიზარდა. 2013 წელს პენსია ყველა პენსიონერისათვის ჯერ 125 ლარი გახდა, შემდეგ კი 150 ლარამდე გაიზარდა. 2015 წელს 10 ლარით 160 ლარამდე გაიზარდა, ხოლო 2016 წლის ივლისიდან ასაკობრივი პენსია 180 ლარი გახდა. ხოლო ჯონდი ბაღათურიამ საკუთარ Facebook-ის გვერდზე გავრცელა ინფორმაცია, რომ უკრაინაში მართლმადიდებლური ეკლესიის დევნა მიმდინარეობდა. თუმცა ყველა ფოტოზე, რომელსაც ის იმოწმებდა, წარსულში მომხდარი სხვადასხვა მოვლენა იყო აღწერილი და მას არანაირი კავშირი არ ჰქონდა მართლმადიდებლების დევნასთან ან და ტაძრების მიტაცებასთან. კიდევ ერთი სიცრუე ნინო ბურჯანაძესა და უკრაინას უკავშირდება. როდესაც გამოვიდა უკრაინის ახალი ხელისუფლება და გამოაცხადა, რომ რუსული ენა უნდა აიკრძალოს და ყველა, ვინც რუსულ ენაზე დაილაპარაკებს, ციხეში უნდა წავიდეს, რა თქმა უნდა, ამან მისცა რუსეთს საშუალება გაეკეთებინა. სავარაუდოდ ნინო ბურჯანაძე ენის სახელმწიფო პოლიტიკის საფუძვლების შესახებ მიღებული კანონის გაუქმების მცდელობას გულისხმობდა. მის გაუქმებას მხარი 2014 წელს ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ რადას დეპუტატების უმეტესობამ დაუჭირა. ეს გადაწყვეტილება რუსულ და სხვა უმცირესობების ენებს რეგიონული ენის სტატუსს უკარგავდა. მისი გაუქმება არც რუსული ენის გამოყენებას კრძალავდა და არც ვინმეს პატიმრობას ითვალისწინებდა, თუმცა აღნიშნული კანონის გაუქმებას ხელი არ მოაწერა მაშინდელმა პრეზიდენტობის მოვალეობის შემსრულებელმა და შესაბამისად ის ძალაში დარჩა. დეკანოზ ბასილ ახვლედიანის განცხადებით კი ისრაელში პარლამენტის გადაწყვეტილებას სასულიერო პირები ამტკიცებენ. თუმცა ცხადია, დეკანოზის განცხადებას სიმართლეს აცდენილია, რადგან ისრაელის პარლამენტი უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოა და მიუხედავად იმისა, რომ იქ სეკულარიზმი ტრადიციული გაგებით უადგილოა, ქსნეთის გადაწყვეტილება საბოლოოა და არ საჭიროებს ლეგალიზების ვერდიქტს სასულიერო პირების მხრიდან. მაშ ასე მოვისმინეთ მარიშკა ადამიანის სიუჟეტში ტყუილების ჩამონათვალი, რომელმაც 2017 წელს FactCheck-ის აზრით რეკორდი მოხსნა, თუნდაც უსინდისობაში ან იუმორის მიმართულებით, პრინციპში უკვე ჩვენ შეგვიძლია FactCheck-ის რედაქტორთან დათო კუთიცესთან გადავიდეთ, რომელიც ჩვენი სტუმარია და სტუდიაში ველოდება და თუ მოგესალმებით წელს პირველი სტუმრობა გვაქვს, პრინციპში სადებიუტო FactCheck-ის რუბრიკაც არის ეს და ესე მაჟორულად გავხსნით ამ ტყუილების ნიადაგზე, გადმოვალ პირდაპირ კითხვით და კითხავ ამ ტყუილების ათეულში, რომელიც ჩვენ უკვე მოვისმინეთ, განსხვავდება პრინციპში და მოდი რაღაც ნომინაციები ჩვენ მივანიჭოთ აქ სტუდიიდან. ყველაზე სასაცილო რომელი იყო და აი რაღაცა ბოროტული განზრახვის გარეშე ჯერჯერობით, რომელიც უფრო რაღაც სიბრიყვისკენ ან უცოდინობისკენ მიდის, ვიდრე აი სხვა ტიპის საფუძვლისკენ. მოგესალმებით, ძალიან მიხარია, რომ გავხსენით FactCheck-ის რუბრიკა წელს 2018 წელს. კი, შეგვიძლია დავყოთ პრინციპში ასე ვთქვათ, კრიტერიუმები მივანიჭოთ და ყველაზე სასაცილო შეიძლება იყოს. კრიტერიუმები ამ ნაწილში და ეს კრიტერიუმებიც რო გითხრა, რა პრინციპით აირჩა ეს ტყუილები, რა იყო და შემდეგ შეგვიძლია გადავიდეთ. კი, პირველ რიგში აქ იყო მართლაც ყველაზე სასაცილო და აბსურდული ტყუილები, ასევე იყო ის ტყუილები, რომელიც მიზანმიმართულად გავრცელებულა და გარკვეულწილად დამაზიანებელიც არის ზოგადად დემოკრატიისთვის და ჩვენი პროდასალური მისწრაფებებისთვის და ასე შემდეგ, ასევე იყო ის ტყუილები, რომლებიც პოლიტიკოსები ხშირად ამბობენ ხოლმე და ესეთი ბევრია და ყველაზე სასაცილოდ, რა ვიცი, ესე რომ დავიწყო და უწყინარი ალბათ ჩვენი ათეულის გახსნა იყო კორპუსის წაქცევასთან დაკავშირებით და ჩვენი აზრით ეს იყო უბრალოდ ერთ-ერთი კონკრეტული Facebook გვერდის კონკრეტული მიზანი, რომ უბრალოდ მეტი ნახვები და ლაიქები მოეგროვებინა, როცა 2009 წელს ჩინეთში წაქცეული კორპუსი გაასაღეს ორთაჭალაში წაქცეულ კორპუსად და ეს რო ესეთი საშუალება ხდება. კი, ბევრმა დაიჯერა ნამდვილად, იმიტომ რომ რატო გადავამოწმეთ ჩვენ, ხო? იმიტომ გადავამოწმეთ, რომ ქვემოთ კომენტარებში იყო რაღაც მსგავსი დამაჯერებელი კომენტარები, რომ ეს რა ხდება, როგორ აშენებენ თბილისში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ ამიტომაც გადავამოწმეთ. თუმცა იყო იმდენად სასაცილო ტყუილი იყო, რომ შეიძლება ითქვას, რომ
იყო მაინც ის კომენტარები, რომ ხალხური სიგრძერად და ასე შემდეგ. ეგ მეორე კუთხითაც შეგვიძლია დავინახოთ, რომ ქართული დეველოპერების ნაწილი ზრუნავენ იმაზე, რომ ეგეთი რაღაცების დაიჯეროს მოსახლეობამ, მათ შორის ორთაჭავა აგერიოს. კი, იმიტომ რომ ამის დაკავშირება ზუსტად მაგიტომ მოხდა, რომ აი სენსიტიურ თემასთან მიავისა. ყველაზე მავნებლური ტყუილი ამ ათეულიდან თქვენი გადმოსახედით? ყველაზე მავნებლური ტყუილი შეიძლება იყოს აქ გამოვყოფდით ცალსახად ანტიდასავლური მესიჯების გამავრცელებელ ტყუილებს, რაც თუნდაც იმას გულისხმობს, რომ აი იგივე ჯონ დი ბაღათურიას განცხადება, რომ აი უკრაინაში ეხლა ახალი ხელისუფლება ახალი, მაგრამ პრინციპში მოსულია და პროდასავლური ხელისუფლება, რომელიც არბევს ეკლესიებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, აი ეს გავრცელებული ტყუილი იყო აბსოლუტურად რეალობას აცდენილი, იმიტომ რომ წინა წლებში მომხდარ ამბებს ასახავდა სურათები, ეს გავრცელდა ზაფხულში ეს ყველაფერი და სურათები ასახავდა, ამ სურათებზე ჩანდა თოვლი, თბილად ჩაცმული ადამიანები და ეს ტყუილი იყო გამოყენებული იმისთვის, რომ აი როგორ არბევენ უკრაინაში ეკლესიებს და მართლმადიდებლობას როგორ ებრძვიან და აი რაღაც თითქოს დასავლეთთან ამ ყველაფრის დაკავშირება, თუმცა აბსოლუტურად სხვადასხვა ფაქტებს ასახავდა ეს ყველაფერი, ეს იყო კონკრეტული რაღაც ლოკალური დაპირისპირებები და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა, სათამაშოდ განაზოგადა, ყველაზე ან ჩვენ რატო გადავამოწმეთ, ხო, ეს ტყუილი ხა შეიძლება ყურადღებაც არ მიგექცია რაღაც შემთხვევაში, მაგრამ მე ასე ვთქვათ, პრორუსულმა მედიამ ასე ძალიან აიტაცა ეს ყველაფერი და საკმაოდ ისე აქტიურად დატრიალდა სოციალურ ქსელში და ყველაზე საინტერესო რაც არის, აქცია მოყვა მეორე დღეს უკრაინის საელჩოსთან. დარწმუნებული ვარ, უკრაინის საელჩოში ვერ მიხვდნენ, რაზე იყო საუბარი, რა საპროტესტებდნენ. ხალხი რომ მოდის ნამდვილად მოყვა და ბატონ ჯონდიც იყო აქციაში ჩართული. ელჩმანეტა რა ის უნდა რეპორტი უნდა გააგზავნოს. არ ვიცი, ვერ წარმომიდგენია რა იფიქრეს. ნინო ბურჯანაძის ნაწილის დაახლოებით ანალოგიურია, იქაც უკრაინა არის, ოღონდ ამ შემთხვევაში ენა არის გამოყენებული. კი, აქ უფრო რთულად იყო საქმე, აი კლასიკურად საფაქტ-ჩეკო თემა იყო, ასე ვთქვა, ძალიან ისეთი. პრინციპში მან პოლიტიკოსების წონაც და რესურსიც ისეთი არის, რომ ესე ნინო ბურჯანაძეს უფრო დახვეწილი. აი, მან მართლა სპინი იყო ისეთი გაკეთებული, რომ ცოტა გაგვიჭირდა კიდევაც, რას ეხებოდა ზოგადად ეს თემა, ძალიან ბევრი ძებნა მოგვიწია და ნუ აღმოჩნდა ესეც არასწორად გავრცელებული და არასწორად ინტერპრეტირებული რაღაცა ფაქტი, რომელიც სინამდვილეში ფაქტი ეხებოდა იმას, რომ აი 2014 წელს რამდენიმე დეპუტატმა რადაში შეიტანა რელიგიური ეთნიკური უმცირესობის ენების შესახებ გაუქმების სტატუსის გაუქმების შესახებ კანონი, რომელიც არ დამტკიცებულა რეალურად, რადგან კი დაამტკიცა, მაგრამ ტურჩინოვმა შემდეგ არ მოაწერა ხელი ამ კანონ პროექტს, არ დამტკიცებულა, არავის არ იჭერენ, ბუნებრივია, თუ უკრაინაში რუსულად დაილაპარაკებენ და ალბათ ყველამ ვიცით სპეციფიკა, რომ ძალიან ბევრი მოსახლეობის დიდი ნაწილი რუსულად ლაპარაკობს და არავინ არ დაუჭერია. აქეთ მოხდეს შენზე პრესი უკრაინულად რო დაილაპარაკოს. კი ბატონო. უკრაინაშივე. თუმცა ესეც იყო იმ ნარატივის ნაწილი, რომ აი ნახეთ როგორ სხუდავენ სიტყვის თავისუფლებას უკრაინაში და აი რუსულს არ აჭაჭანებენ. თუმცა რეალობასთან ბუნებრივია არა. პრინციპში აქ არის ერთი ტყუილი, მეცხრე ადგილზე რომელიც არის, მე ძალიან მეცინება, ხო, ნუ ფავორიტის არის, 500 მილიონი ევრო სანაცვლოდ ევროკომისიის მიერ შემოთავაზებულია წინანდება, რომ 100,000 ჩრდილოაფრიკელი უნდა ჩამოვასახლოს, რაღაც 40,000 ყივჩაღის ნაცვლად. და ახალგაზრდების აი სასაცილო არის ერთი ხრი, მაგრამ როდესაც დავხედავთ ვინ ავრცელებს ამას, ანუ მკვეთრად პრორუსული მედია ეს J-World G თუ ეს რაც არის და ამ რო ჩინა არსიც ხო იდეაში ვინც ამ მიმართულებას ოდნავ გამოცდილება აქვს. ნუ ეს ძალიან მარტივად აგებული fake news-ია, რომელიც ესე მეც მეცინება ვიღაცა სერიოზულად აღიქოს. რეალურად ეს სასაცილო ჟანრი არის თუ უფრო სახიფათო არის და ზუსტად იმას მიუყვება, რაზე ჩვენ ახლა საუბრობთ, რომ აი ეს რუსული პროპაგანდა და ანტიდასავლური, სწორედ აი ესეთი მესიჯებით უფრო გადის ფონს, ვიდრე ჯონ დი ბაღათურიას. კი, სწორად აღნიშნე, რომ თავიდან ერთი შეხედვით თითქოს სასაცილო თან სურათიც ისეთი ედო ამ სტატიას ალბათ მაყურებელნაც მიაქცია ყურადღება სიუჟეტში, რომ აი აფროამერიკელი ადამიანი ჩოხაში ხო და რაღაცა გეცინება ხვდები რომ ამას რეალობასთან კავშირი არ აქვს, მაგრამ არის ხალხი რომ ვისაც ამას ჯერა და იმიტომ რომ ჩვენ ამას უყურებთ კომენტარებიდან, ანუ შეარებიდან და ასე შემდეგ და ხვდებით რომ მართლა არის ამის და ბევრი იყო ვისაც ვინც ამაზე აქტიურად კი ამის სტატისტიკურად დასვლა, მაგრამ კომენტარებიდან და ისე ვამბობ გადაშეარებიდან, ნახვებიდან გამომდინარე, აშკარად ჩანდა რომ ეს მართლა წუხდნენ ამაზე, იმიტომ რომ რეალურად ეს პატარ-პატარა ვითომ სასაცილო ისეთი რა ქვია ანტიდასავლური მესიჯები მე იქცევა ერთ დიდ რუსულ ნარატივად, რომელიც ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის ჩვენს
პროდასალურ კურსს, ხო? მოკლედ დავამშვიდოთ, შეგვიძლია რომ 100,000 აფრო-ამერიკელი ჩვენ საერთოდ ეს ანუ მხოლოდ ევროკავშირის ქვეყნებს ეხებოდა, იქაც იყო 500,000 100,000 მარტო ერთ ქვეყანაში არა, განაწილების პრინციპი იყო ასე ვთქვა და მხოლოდ ევროკავშირის ქვეყნებს ეხებოდა და ევროკავშირთან ასოცირებულ ქვეყნებს საერთოდ არ ეხებოდა. იყო თუ არა ისეთი ტყუილი, როდესაც ამ ათეულს ადგენდით, რომელმაც კენჭისყრის დასრულებამდე ძალიან გამოიჩინა თავი, მაგრამ მაინც ვერ მოხდა ამ ჩამონათვალში. ათეულში რომ არ არის და დაგენანათ ეგეთი აი 10 პლუსი აკეთება რომ გაფიქრებინათ. კი, იყო რამდენიმე ეგეთი ტყუილი იყო, უბრალოდ ხა კონკრეტული არ მახსენდება ზუსტად რა არაერთი იქნებოდა ეჭვი. კი, არაერთი იყო, ცოტა ისეთი აი კიდევ ის ძალიან სასაცილო და უწყინარი განცხადებები, რომლებიც შეიძლება საახალწლოდ ვიღაცისთვის მხიარულად საკითხავი ყოფილიყო ამ კუთხით დამწყდა გული, თორე მაინც ჩვენ გამოვედით იქედან, რომ ბუნებრივია 30 დეკემბერს და ამ საახალწლო პერიოდში გამოქვეყნებული სტატიები ცოტა ადვილად და მარტივად საკითხავი ყოფილიყო, თუმცა ასევე იყო ის დაგვენახებინა ის ამ პრობლემები და ის მართლა რეალურად მცდარი ფაქტები, რაც არ უნდა გავწევდეს. ეს იყო არგუმენტი იმის, რომ მათ შორის ამ ეთერში განხილული რიცხვებთან დაკავშირებული ტყუილები ან შეცდომები ვერ მოხდა ამ ჩამონათვალში ისე უხვად, როგორც თუნდაც საქმიანი დილის მაყურებელს ვაცნობდით ხოლმე აქტიური ტემპებით, თუ ის რომ თქვათ მასშტაბ ისწავლეს პოლიტიკოსებმა რიცხვების ნაკლებად მძიმე ტყუილებში გამოყენება. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ჩემი დაკვირვებით პოლიტიკოსები მეტნაკლებად მიეჩვივნენ იმას, რომ ვიღაცა შეიძლება მათ განცხადებებს ასე ვთქვათ აკონტროლებდეს. ნამდვილად არის ჩანსი ამისი, იმიტომ რომ ჩვენ ხო პოლიტიკოსებთან მუდმივ ინტერაქციაში ვართ, როცა ვამოწმებთ ხოლმე მათ განცხადებებს, ხშირად ვუკავშირდებით და მე მათგან მოდის უკავშირი, რომ აი იცით რა შეიძლება მე იქ შეცდომით რაღაცა ვთქვი, მაგრამ ეს ვიგულისხმე და ანუ აქედან ხედავთ, რომ ნამდვილად არის ეს თავის დროზე მე მახსოვს გავლენა, ასე ვთქვათ, FactCheck-ის. ტყუილი რატო დამიწერეთ ძმაო რომ ეკავდნენ. ეგეთებიც იყო რა თქმა უნდა, კი არიან ბუნებრივია პოლიტიკოსები, რომლებსაც ანუ რეაქცია არ აქვს, ასე ვთქვათ, არც კარგი, არც ცუდი რეაქცია, სამწუხაროდ გავლენას მათზე ვერ მოახდენ, მაგრამ არიან ისეთი პოლიტიკოსები, ვინც მართლა ზრუნავენ და მართლა წუხან თუ ტყუილი გამოვა. დახვეწეს საჯარო გამოსვლებისას დემაგოგიის ხარისხი. კი, ერთი მინდა დავამატო, რომ სადაც აი განსაკუთრებით სენსიტიური თემები, აი რაღაცა მნიშვნელოვანი თემები, მანდ მაინც ასე ვთქვათ ცდუნება დაძლევთ ხოლმე და უმატებენ ტყუილებს. იგივე დავუშვათ აი ჯანდაცვის პროგრამაზე, იმიტომ ძალიან სენსიტიური თემაა, ესეთი თემა, რომ აი 2012 წლამდე ამ კუთხით არაფერი არ კეთდებოდა და აი ახლა კეთდება მხოლოდ ყველაფერი. ხო, ჯანდაცვა ყველაზე ამ შემთხვევაში უკვე მოიმატა ტყუილის ხარისხი. ამ შემთხვევაში კახი კალაძე იყო ავტორი ამ ტყუილისა, რომელმაც ათეულში ადგილი დაიკავა. ჩვენ ვილაპარაკეთ ასე ვთქვათ პრორუსულ ნარატივზე, ასევე იმ ქართულ პოლიტიკოსებზე, რომელიც პრორუსული ხაზის ტყუილებს ავრცელებენ და ნუ დარჩა მთავარი პირველ ადგილზე პრინციპში პარლამენტის თავმჯდომარე მოხდა, ნუ პოლიტიკოსები, რომლებიც ამ შემთხვევაში პრორუსული ნარატივის გარეთ არიან, თუმცა მაინც იტყუებიან და ამ ათეულში იპოვეს მათ თავიანთი ადგილი. ამ შემთხვევაში როგორც ოპოზიციიდან, ისე ხელისუფლებიდან მოხდნენ წარმომადგენლები, აი აქედან რომელი არის შემთხვევით ყველაზე ისეთი რა, ყველაზე ნაჯახივით ტყუილი რომელია და კი ნაჯახივით ტყუილზე ეს თვლი თუ არა რომ ეს ტყუილები იყო მიზანმიმართული თუ უბრალოდ შეცდომის ელემენტს გამორიცხა აი კი ბატონო პოლიტიკოსებზე რო გადავიდეთ აი ნაჯახივით ტყუილი მართლაც იყო პენსიის არ გაზრდასთან დაკავშირებით ნიკამელიას განცხადება რომ პენსია არ გაზრდილა საერთოდ 2012 წლის მერე 1 ლარითაც კი მე მგონია ეს იყო მაინც შეცდომა თუმცა ანუ აბსურდული განცხადება იყო და მართლა ტყუილის ვერდიქტი ამას ამ შემთხვევაში მისი პარტიაც და ზოგადად ოპოზიციის ნაწილი ხშირად ეს ერთ-ერთი თავარი მესეჯ ბოქსი არა ძალიან სხვადასხვა წევრები განსხვავებია რომ პენსია ერთ-ერთი თარ გაზრდილა ასე შემდეგ ამის კონტექსტში ხშირად ხდება ხოლმე ინფლაციის და თქვათ სავალუტო კურსის გარემოებების ცვლა. კი, მაგრამ ამ შემთხვევაშიც ეგეც დათვლილი გვაქვს ბუნებრივია და მაგაზეც ნაფიქრი გვაქვს, მაგრამ არც მასე არ გამოდის ბუნებრივია და რო დაემატებინა ამ შემთხვევაში შეიძლება კიდე საქმელი არის მაგაზე შევთანხმდით. ანუ ეს არის უფრო პოლიტიკური გულების დასაწერი მესეჯი როგორც ვთქვით. არის ეს ყველაფერი, თუმცა აქ იყო კიდე სხვა ტყუილი, პირველ ადგილზე გასული ტყუილიც, რომელიც ტრენდული ტყუილი იყო მთელი ზაფხულის განმავლობაში საკონსტიტუციო ცვლილებები როცა განიხილებოდა და მათ შორის იყო უშიშროების საბჭოს გაუქმების თემა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი თემაა და არც თუ ისე სასაცილოა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მაკოორდინებელი ორგანო ჩემი აზრით აღარ გვჩება ქვეყანაში ამ კრიზისების და ამ შემთხვევაში იყო ირაკლი კობახიძის და ირაკლი კობახიძე VS რაქვიაშვილი უშიშრობის საბჭო და იყო ურთიერთ, ასე ვთქვათ, ბევრი ტყუილი გამოჩნდა ამ შემთხვევაში უშიშრობის საბჭოსთან დაკავშირებით. ეს პირველი ტყუილი ცალკე გადაცემა დაგჭირდება ამაზე. კი, ამის ცალკე განსახილველია მართლაც, იმიტომ რომ იმდენი ნიუანსი აქვს, რომ მაგრამ მოკლედ ვიტყვი, რომ თავარი აქ იყო, რომ არ შემეპასუხოთო, იმიტომ რომ თქვენ არ აგაქვთო უფლება პოლიტიკური სუბორდინაციისკენ მოუწოდა, მოკლედ, თუმცა ჩვენ განვაანალიზეთ და ვნახეთ, რომ უშიშრობის საბჭოში, ისევე როგორც უშიშრობის საბჭოს მდივანს დავით რაქვიაშვილს და ასევე ირაკლი კობახიძეს თანაბარი უფლებებით სარგებლობენ, ასე რომ არარელევანტური იყო საერთოდ და აცდენილი იყო ეს. თუმცა ეს გრძელდებოდა მოგვიანებით, მანამდეც და ხშირად წერდით ხოლმე ამ თემაზე, რომ უშიშრობის საბჭოსთან დაკავშირებით იყო რაღაც დისკრედიტაცია და მსგავსი სახის ტყუილები. თონი ანა დღეს შეგვიძლია ნელ-ნელა ფინიშისკენ გავიდეთ. ეს ტყუილების ფოიერვერკით გაიხსნა FactCheck-ის რუბრიკა. ფოიერვერკით დასრულდა FactCheck-ის რუბრიკა. მადლობა სტუმრობისათვის, მადლობა ზაზა, საინტერესო რუბრიკისათვის. მას პისლობდით FactCheck-ის მთავარ რედაქტორს დავით ხუტიძეს და ზაზა აბაშიძე გააგრძელებს ტყუილების თქმას არა. იმედია, ზაზა გაგაკონტროლებთ. ფაქტმეტრის მიერ მოწმებული ტყუილების გაცნობა საქმიანელის მაყურებელთვის, თუმცა ეს უკვე მომდევნო კვირების ამბავია, წინ კი საინტერესო რუბრიკა გველოდება. დღეს პრინციპში დეველოპერული რუბრიკის 2018 წლის დებიუტი იქნება ლიკა ქარდავასთან ერთად. ძალიან საინტერესო რამდენიმე წუთი გველოდება. წინ ოღონდ რეკლამის შემდეგ და დაგიბრუნებით ძალიან მალე. საქმიანდილის ბოლო ბლოკში ხუთშაბათის ტრადიცია 2018-ში რა თქმა უნდა გრძელდება და რა თქმა უნდა ლიკა ქარდავასთან ერთად დეველოპერულ რუბრიკაში პროფეტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი დღეს კოლეს ინტერნეშნალ ჯორჯიას გენერალური დირექტორს მასპინძლობს ლიკა დილამშვიდობის წარმატებულ სატელევიზიო სეზონს გისურვებთ და რა თქმა უნდა მივესალმები შენ სტუმარს. ანა დილამშვიდობისა ამ წელს ვისარგებლებ შესაძლებლობით და მაყურებელს მიულოცავ შობა ახალ წელს ვუსურებ წარმატებულ იღბლიან წელს იმისთვის რომ წელი იყოს წარმატებული და იღბლიანი აუცილებლად მათ ჭირდებათ გარკვეული ასე ვთქვათ ინფორმაციები, გზამკვლევები და მეტი ასე ვთქვათ ხედვები სექტორის განვითარებასთან დაკავშირებით. სწორედ ამაში დამეხმარება დღევანდელი ჩვენი სტუმარი ირაკლი კილაურიძე, რომელიც წარმოადგენს გლობალური უძრავი ქონების კომპანია Colliers Internationals, არის მისი გენერალური დირექტორი. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი რომ ხარ ჩვენი სტუმარი. ძალიან საინტერესოა რომ სწორედ წლის დასაწყისში 2018 წლის დასაწყისში ჩვენ გარკვეულწილად რეზუმირება მოვახდინოთ გასული წლის მთავარი ტენდენციების, მთავარი გამოწვევების და ასევე ვისაუბროთ იმ მოლოდინებზე, რაც თქვენს კომპანიას ლოკალურად და გლობალურად აქვს უძრავი ქონების სექტორთან მიმართებაში. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ყველაზე აქტუალური თემა, რაც 2017 წელს ბოლო პერიოდში, ასე ვთქვათ, გამოვლინდა და ამაზე არაერთი ფაქტი მიგვითითებს და ასევე ახალი ხელისუფლების პირობებში ეს თემა ძალიან აქტიურად წამოიწია, არის მშენებლობის უსაფრთხოების თემა, რაზეც თქვენ ძალიან ისეთი პირდაპირი და მკაცრი განაცხადი გააკეთეთ, რომ თქვენ მხარდაჭერას უცხადებთ ხელისუფლებას ამ ინიციატივაში და ეს არის თემა, რომელშიც ვთქვათ, ეს კერძო სექტორი და ხელისუფლება ერთპიროვნულად უნდა თანხმდებოდნენ და არ უნდა იყოს გარკვეული კომპრომისი თანხების დაზოგვასთან და პროცედურების გვერდის ავლასთან მიმართებაში. ამაზე რომ გითხრათ, ანუ როგორ დაიწყო ეს პროცესი, რა ეტაპზეა და როგორია ჩართულობა, ვთქვათ, ხელისუფლების, ბიზნეს სექტორის თქვენი მხრიდან, თქვენი მხრიდან ჩართულობა. ზოგადად კოლერს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის ეს სამშენებლო, ასე ვთქვათ, სერვისები, მათ შორის სამშენებლო ზედამხედველობა და ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, იმის შესაძლებლობა, რომ დღეს საქართველოში ვაკვირდებით რამოდენიმე მსხვილ სამშენებლო პროექტს. და აქედან გამომდინარე, კარგად გვესმის თუ რა უსაფრთხოების ნორმებია დღეს ზოგადად ქვეყანაში, ქალაქში და როგორ შეიძლება მათი გაუმჯობესება და ცალსახად ეს ის ნაწილი არის, ასე ვთქვათ, სექტორის, როგორც ჩვენ თქვი, რომ კერძო სექტორი და ასე ვთქვათ, მარეგულირებული ორგანო უნდა თანხმდებოდეს, რომ აქ არ შეიძლება არანაირი თანხების დაზოგვა, იმიტომ რომ საუბარია ასე ვთქვათ ადამიანების სიცოცხლეზე და აქ სრული ასე ვთქვათ არანაირი კომპრომისი არ უნდა ხდებოდეს და ნუ ცალსახად ეს აწევს ზოგადად დეველოპმენტის და სამშენებლო ასე ვთქვათ ხარისხს ჩვენს ქვეყანაში, როგორც
შრომის, ასევე ზოგადად მშენებლობის უსაფრთხოების ნორმები თუ სწორად და კარგად იქნება დაცული. აქ მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ არის ძალიან ისეთი რთული საქმე, აქ უბრალოდ გარკვეული ძალიან მარტივი დისციპლინების დანერგვა არის საჭირო და არც ძალიან დიდ ხარჯებთან არ არის დაკავშირებული. ხშირად დეველოპერებს ან ინვესტორებს შეიძლება ქონდეთ ეგეთ შეგრძნება, რომ გაუზდით ძალიან ხარჯებს ან გაუზვირდებათ მშენებლობა, ეს არ არის ნამდვილად ასე, უბრალოდ არის საჭირო, რომ სწორი გუნდი გყავდეს, რომელიც ამას ახორციელებს. თქვენი ჩართულობა ამ მიმართულებით როგორ განისაზღვრება და რა ტიპის რეკომენდაციები შეგიძლიათ, რომ თქვენ მიაწოდოთ იგივე ბიზნეს სექტორს ან ხელისუფლებას თქვენი გლობალური გამოცდილებიდან და ასე ვთქვათ აქტივებიდან გამომდინარე, რაც გაგაჩნიათ წლების მანძილზე. ჯერჯერობით საქართველოს ბაზაზე ჩვენ თანამშრომლობთ, ძირითადად ჩვენი დამკვეთები არიან საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები, რომელიც აფინანსებენ მსხვილ დეველოპერებს და მათი ცალსახა მოთხოვნა არის, რომ ასე ვთქვათ სამშენებლო ზედამხედველობა იმ ნორმებით ტარდებოდეს, რაც ასე ვთქვათ საერთაშორისო სტანდარტებით ტარდებოდეს. თუმცა ნელ-ნელა ხვდებით, რომ დეველოპერებიც ხვდებიან, რომ ეს ზედამხედველობა არ არის მარტო ასე ვთქვათ რაღაც ზედმეტი საფეხური მათთვის, არამედ მართლაც რომ სარგებლიანი რაღაცა არის, იმიტომ რომ ზედამხედველობის დროს არა მარტო კონტროლი ხდება, არამედ ძალიან ხშირად ჩვენი გუნდი ბევრ კარგ რეკომენდაციასაც უწევთ, რომელიც ხშირად შეიძლება პირდაპირ ზედამხედველობასთან არ იყოს კავშირში, მაგრამ მნიშვნელოვნად უმჯობესებს პროექტს, ან უმცირებს ხარჯებს, ან მოკლებს დროს თვითონ მშენებლობის. ანუ ჩვენ ამას უყურებთ უფრო არა როგორც ზედამხედველობის და რაღაც სტანდარტების კონტროლის მექანიზმს, არამედ უფრო რაღაც პარტნიორობის და ამ ცოდნის, რომელიც ჩვენ გვაქვს. გაზიარების. ეს უცხოეთში რაც არის ეს დასავლეთში, მაგის შემოტანის საქართველოში ნაგის დანერგვის, რომ ეს სექტორი ზოგადად მისი დონე აიწიოს ჩვენ ქვეყანაში. ირაკლი, ძალიან საინტერესოა აი ამ პროცესებმა, რაც ბოლო კვარტლის განმავლობაში ხდებოდა და ვთქვათ ქალაქის ახალმა მმართველებმაც აქტიურად წამოწიეს ეს თემები და გარკვეული ნაბიჯები გადადგეს, როგორი გავლენა მოახდინა ბაზარზე, ანუ ბაზრის მოთხოვნა მიწოდებაზე, მომხმარებელიც უფრო ინფორმირებული ხდება, უფრო მეტი ინფორმაცია აქვს იმის შესახებ, თუ როგორ შეაფასოს ესა თუ ის პროექტი, უსაფრთხოების სტანდარტები, ხარისხი და ასე შემდეგ. როგორ რაიმე ასახვა თუ პოვა ბაზარზე ტენდენციებზე აი ამ პროცესებმა. ეხლა რასაც ვაკვირდებით ბაზარზე, უფრო მეტი მოთხოვნა მოდის დეველოპერებისგან, რომ ასე ვთქვათ ჩავერთოთ მათ პროექტებში ამ კუთხით. ანუ ხშირად ამას იყენებენ როგორც მარკეტინგულ, ასე ვთქვათ, ნაწილად, რომ აი ჩვენ საერთაშორისო კომპანია გვიწევს ზედამხედველობას და საერთაშორისო სტანდარტებით ხდება ყველაფერი და თუმცა ძალიან ბევრი ნელ-ნელა უკვე ხდება, რომ მართლა ღირებულება არის ამაში და ეს მარტო მარკეტინგი არ არის. იქიდან გამომდინარე, სწორი ზოგადად მიდგომა არის, რომ მომხმარებლის, ასე ვთქვათ, ინფორმირება და მათი განათლების დონე აიწიოს ზოგადად, როცა იდულობს უძრავ ქონებას, ეს ავტომატურად გამოიწვევს, რომ დეველოპერსებს მოუწევთ, რომ მათი სტანდარტები აწიონ. ზოგადად მშენებლობის ხარისხი მნიშვნელოვნად არის გამჯობესებული, ჩვენ რასაც ვაკვირდებით, განსაკუთრებით თბილისში და ბათუმში. აი მართლა შედარება არ არის, ხარო შეადარო. გასულ წლებთან შედარებით. რამოდენიმე წელს რო შედარო, დღეს რა შენდება და მაშინ რა შენდება და მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და მნიშვნელოვანი ნაწილი, ასე ვთქვათ, ასევე ანიჭებს ყურადღებას ამ თბო და ელექტროენერგიის ენერგოეფექტური მშენებლობის ნაწილსაც. ესეც ძალიან აქტუალური თემა არის დღეს. ძალიან კარგი. ირაკლი, რაც შეეხება საცხოვრებელი უძრავი ქონების მიმართულებას, უფრო სიღრმეებში რო ჩავიდეთ და შევადაროთ 2017 წლის ტენდენციები, 2016 წლის ტენდენციებს, როგორ შეიცვალა მოთხოვნა მიწოდება, ფასების დინამიკა, იგივე პრეფერენციები მომხმარებლების მყიდველების მხრიდან. როგორია თქვენი შეფასებები და აი ცოტა ზევიდან დავიწყებ, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ აი საცხოვრებელი უძრავი ქონების სექტორი ერთ-ერთი ყველაზე ჯანსაღი სექტორი არის, ერთ-ერთი ყველაზე აქტიური სექტორი არის და დაახლოებით ამდენი პროცენტი უკავია მთლიან აი ამ ძალიან დიდი, ალბათ რაღაც 80% უკავია ტრანზაქციების რაოდენობა რო ავიღოთ, მთლიანად მთლიან ტრანზაქციებს კომერციული რომ მივამატოთ და ასე ვთქვათ ინდუსტრიული. და ეს ჯანსაღი გამომდინარეობს იქიდან, რომ თვითონ აი ქალაქები იზრდებიან ჩვენ ქვეყანაში, ძირითადად რაც უკვე თბილისის ხარჯზე მოდის. თუმცა ეს ურბანიზაციის დონე ნელ-ნელა იწევს და ეს გარდაუვალი არის საქართველოში ძალიან დაბალი ურბანიზაციის დონე, სადაც 55%-ია, ჩვენ მინიმუმ 75%-მდე უნდა ავიდეთ.
სხვანაირად ეკონომიკა არ გაიზრდება, ეს ეკონომიკის დაც გასაგებია სწორი პოლიტიკის შემთხვევაში გარდაუვალია. აქედან გამომდინარე, ყველა შემთხვევაში ქალაქები გაიზრდება და დიდი ნაწილი ალბათ მოვა მაინც თბილისზე და თბილისი მე ვფიქრობ უფრო ასე ვთქვათ გაფართოვდება ვიდრე სიმაღლეში წავა. აქედან გამომდინარე, გარეუბნების განვითარება ძალიან აქტუალური გახდება და ხოშეს უკვე დღეს საკმაოდ დიდი დეფიციტი არის კარგი სადეველოპერო მიწების, დეველოპერები ეძებენ და კონკურენცია არის ცენტრალურ ტერიტორიაზე. რაც ავტომატურად ნიშნავს, რომ ცენტრალურ ნაწილებში მიწის ფასები დროთა განმავლობაში აიწევს, უკვე აწეული არის და ეს ტენდენცია შენარჩუნდება. რაც შეეხება საცხოვრებელი უძრავი ქონების ასე ვთქვათ ფასებს, თვითონ ტრანზაქციების რაოდენობა წინასწარი მონაცემებით დაახლოებით 22%-ით არის გაზრდილი წინა წელთან შედარებით, რაც საკმაოდ კარგი ზრდა არის. ფასებსაც შეეხება ამერიკულ დოლარში თითქმის არ შეცვლილა და ეს ძირითადად გამოწვეულია იმით, რომ შედარებით დაბალბიუჯეტიანი ბინების წილი მთლიან ტრანზაქციებში უფრო გაიზარდა და რასაკვირველია შეწონილი ფასი დაიჭირა იგივეზე, თორე ეხლა რო გაგრძელებული იყო იგივე ტენდენციით, დიდი ალბათობით ასე ვთქვათ ეს ფასებიც გაიზრდებოდა. თუმცა რასაკვირველია აქვე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ მომენტსაც, რომ ეს ლარის კურსის თემა მოქმედებს და მიუხედავად ამისა ფასები ასე ვთქვათ სტაბილურია და ახალ აშენებულ იმაში გვაქვს სადღაც $600 ფარგლებში არის შეწონილი ფასი მთლიან თბილისის მასშტაბში. კიდე მეორადი ბაზარი დაახლოებით $550 ფარგლებში არის. და აი ხო შეიძლება 1 ან 2%-იანი შემცირება იყოს დოლარის მაჩვენებაში, თუმცა ეს არაფერი არ არის იმ მოცულობასთან მიმართებაში, რაც ასე ვთქვათ შენდება დღეს თბილისში და ეს კარგი ჯანსაღი ბაზრის მეცნიერები. ძალიან კარგი, ირაკლი, ძალიან ხშირად მისვამენ შეკითხვას და ალბათ შეეცდა ზოგადად სვამენ ამ კითხვას, ვინ არის ამდენი, საიდან მოდის ამდენი მყიდველი? ვინ ყიდულობს უძრავ ქონებას დღეს? აი მთავარი ჩვენი აზრით და მთავარ ქალაქებში, სადაც ყველაზე მეტი ეკონომიკური აქტივობა ფიქსირდება. ანუ ქვეყნის ეკონომიკის დასთან ერთად ეკონომიკის მამოძრავებელი არის ეს ურბანული დასახლებები, ანუ ქალაქები რა. გვინდა თუ არ გვინდა სოფლიდან, ასე ვთქვათ, მოსახლეობა ნელ-ნელა დაიწყებს გადმონაცვლებას ქალაქში და ეს ეკონომიკურ დასთან ერთად გარდაუვალე რაღაცა არის. ნუ მით უმეტეს იმის ფონზე, რომ ეხლა სოფლის მეურნეობაში მაღალი ტექნოლოგიები ნელ-ნელა შემოდის და მან ადამიანები რაოდენობრივად დასაქმებული ადამიანების წილი ძალიან მცირდება რა. შესაბამისად ეს ადამიანებმა სადაც სამსახური უნდა იპოვონ და მათი ასე ვთქვათ მიგრაცია ხდება, ასე ვთქვათ სოფლიდან უფრო ქალაქში. ეს ავტომატურად ქმნის მოთხოვნას როგორც საიჯერო ფართებზე, ასე საცხოვრებელ ფართებზე. რაც შეეხება უცხოელების სეგმენტს, არა რეზიდენტების უცხოელების სეგმენტი არის უფრო კურორტულ ადგილებში. ბათუმის მაგალითად შედარებით მაღალი კლასის უძრავი ქონების ძალიან დიდი ნაწილი იყიდება უცხოელებს. დადგა ალბათ 80%-ზე მეტი იყიდება. ანუ კურორტულ ადგილებში ეს იქმნება ტურიზმით. მეტი კონცენტრაცია არის უცხოელების. ხა თბილისშიც არის ეს ნაწილი, თუმცა მაინც დიდი ნაწილი არ არის, მაგრამ თბილისი და სხვა ქალაქები რო ვიყოთ, ქუთაისი, ზუგდიდი, მაინც უფრო ეს ურბანიზაცია ქმნის ამ მოთხოვნას და ეს გაგრძელდება. ჩვენ სადღაც 75-80%-ზე ავალთ ურბანიზაციას. ირაკლი, რომ შევაჯამოთ 2017 წლის უმსხვილესი საინვესტიციო პროექტები, რაც კი განხორციელდა ამ წლის განმავლობაში და ასევე ვისაუბროთ იმაზე თუ რომელ პროექტებს რომელი პროექტებია უკვე დაანონსებული, რაც შეიძლება საინტერესო იყოს, ვთქვათ, ბაზრის მოთამაშეებისთვის და ჩვენთვისაც თუ შეგიძლიათ ინფორმაცია. საცხოვრებელ სექტორს რაც შეეხება, ხა ვერ გამოყოფ რომელიმე, იმიტომ იმდენად სეგმენტირებული არის ეს ბაზარი, რომელიმე ერთ ან ორ მოთამაშეს რაღაც მნიშვნელოვანი ნაწილი არ უჭირავს ბაზრის, თუმცა რასაკვირველია ხორციელდება რამოდენიმე შედარებით მსხვილი პროექტები და ანუ ეს ცნობილი დეველოპერები ახორციელებენ ამას. რაც შეეხება კომერციული კუთხით, ალბათ შარშანდელი წელი აღსანიშნავია ძალიან დიდი სავაჭრო ცენტრი გახსნა ჰუალინგმა, თბილისის 100,000 კვადრატული ახლა თავის მასშტაბით ეგეთი ასე ვთქვათ სავაჭრო ცენტრი. აი ამ თარგმა მიწოდებამ როგორ ანუ დატვირთულობაზე როგორ იმოქმედა საინტერესო სავაჭრო ცენტრებში სპეციფიური ის აქვს აღებული და ნუ უფრო რაღაც ავეჯი ტექნიკის სპეციფიკა აღებული. ძალიან დიდი პროექტი დაიწყო და განხორციელდება საბურთალოზე გუდვილის პროექტი სიტიმოლი აპირებს მის გაფართოებას და ახლად 55,000 კვადრატული მეტრის სავაჭრო ცენტრი შეიქმნება, რაც თვლი რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი პროექტი იქნება. შემდეგ ეს არ დამთავრდება ამ წელს, ალბათ 2019 წლის პროექტი არის, მაგრამ მნიშვნელოვანი ინვესტიცია განხორციელდება. მათ შარშან რო ვთქვათ, ნუ შედარებით
პატარა, მაგრამ მნიშვნელოვანი პროექტი იყო გალერეა თბილისი, რასაკვირველია დაახლოებით 25000 კვადრატული მეტრი სავაჭრო პარკი შეემატა ქალაქის ცენტრს. რაც შეეხება ოფისებს, შარშან დიდი მიწოდება იყო King David-ის ბიზნეს ცენტრის მხრიდან, დაახლოებით 12000 კვადრატული მეტრის ექსპლუატაციაში მიღება მოხდა და წელს ველოდებით, რომ აქსისის დაასრულებს მშენებლობას და ესეც შევა ექსპლუატაციაში და დამატებით 15000 კვადრატული მეტრი დაემატება საოფისე ნაწილს, ხო? ამ მიწოდების ზრდის პარალელურად როგორი მოლოდინები გაქვთ საიჯარო ფასებთან მიმართებაში? ფასების კლება უკვე დაიწყო, პირდაპირ გითხრა და განსაკუთრებით A-კლასის ბიზნესებზე, იმიტომ რომ მაგალითად King David როგორც გამოვიდა ბაზარზე, ანუ მისი საშუალო ფასი დაახლოებით $23-24 ფარგლებში არის. და ამან რასაკვირველია მის საშუალება მომხმარებლებს, რომ იმ სხვა ბიზნეს ცენტრებიდან გადმოსულიყვნენ, ან ახალი მომხმარებლები შემოდიან პირდაპირ უკეთეს უძრავ ქონებაში შედიან. ამან რასაკვირველია გამოიწვია ფასების დავარდნა სხვა ცენტრებში, რომლებიც ხარისხობრივად ჩაუმოვარდებიან King David-ს. მე ვფიქრობ, რომ ეს ტენდენცია გაგრძელდება, იმიტომ რომ ამ წელს ველოდებით, რომ კიდე აქსისიც გამოვა, ასე ვთქვათ, ბაზარზე ექსპლუატაციაში შევა. დღეს საშუალო შეწონილი ფასი A-კლასის $22 არის მთელ ბაზარზე. ვაკანტურობა დაახლოებით 15% არის. მე ვფიქრობ, რომ რასაკვირველია წელს ველოდებით ვაკანტურობა ბევრად რო გაიზრდება, იმიტომ რომ ახალი ცენტრები შემოვა, თუმცა სტაბილიზაციის მერე ალბათ $20 ფარგლებში დაიწევს ჩვენი გათვლებით A-კლასის ბიზნეს ცენტრის. ეს რასაკვირველია გავლენას იქონებს სხვა კლასების ფასების იმას. გადავაგებაზე ფასების. კიდევ ერთი შეკითხვა, თქვენი გლობალური კვლევის თანახმად შეინიშნება ტენდენცია კომერციული უძრავი ქონების e-commerce-ით ჩანაცვლების და შესაბამისად ინდუსტრიულ უძრავ ქონებაზე, როგორც არის ლოჯისტიკური ცენტრები, სადისტრიბუციო ცენტრები, ჰაბები, იზრდება მოთხოვნა. რამდენად ეს ტენდენცია ჩვენთანაც, ასე ვთქვათ, შემოდის და როდი შეიძლება ველოდოთ მსგავს, ასე ვთქვათ, მოძრაობას. რასენდო ტენდენციები ზოგადად ანუ რიტეილის მიმართულებით, სავაჭრო მიმართულებით, ადრე ცალსახად ეს უძრავი ქონების ბიზნესი იყო, მაგრამ რაღაც ტენდენციების მერე ეს გახდა რეალურად სავაჭრო ბიზნესი, იმიტომ რომ უძრავ ქონებას როცა ფლობს სავაჭრო ცენტრს, არ ნიშნავს, რომ იჯარას ესე ფიქსირებულად იყებს. ძალიან დიდ შემთხვევებში უკვე იჯარები მიბმული არის რიტეილერების, ანუ მაღაზიების გაყიდვებზე და ფაქტობრივად გამოდის, რომ უძრავი ქონების ბიზნესიდან გადაერთე უძრავი ქონების სავაჭრო ბიზნესში ხარ. დღეს ეს კიდე იცვლება, ანუ კიდე ერთი ასე ვთქვათ ჩელენჯი არის, გამოწვევა არის ფლობელების, რომ e-commerce-ის ნაწილი შემოდის. ანუ მომხმარებლების ქცევა მნიშვნელოვნად იცვლება, ეს დასავლეთში უკვე აშკარა არის, ძალიან დიდი ნაწილი უკვე გადადის ამ ელექტრონულ შეძენაზე. მე ვფიქრობ, რომ ეს ადრე თუ გვიან ჩვენთან მოვა. იმის გათვალისწინებით ქართველებს მე ვფიქრობ ზოგადად ძალიან უყვართ ამ ახალ ტექნოლოგიებთან, ძალიან მეგობრობენ და ვფიქრობ ამაზე ეს გავლენას იქონიებს რასაკვირველია. და ეს შეიძლება ეს ინდუსტრიული, ასე ვთქვათ, უძრავი ქონების განვითარების ერთ-ერთი კატალიზატორიც იყოს საქართველოში, რომელიც ჯერჯერობით არ არის ისე განვითარებული როგორც სხვაგან. კი ბატონო, ძალიან საინტერესო იყო ირაკლი თქვენთან ერთად შეჯამება 2017 წლის და 2018 წელს საუბარი. დარწმუნებული ვარ, რომ უძრავი ქონები დაინტერესებული ინვესტორებისთვის, კერძო პირებისთვის იქნება ესეთი ანგარიშგასაწევი გზამკვლევი თქვენი პროგნოზები და მომავალში თვალყურს გადავნებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით, წარმატებულ დღეს გისურვებთ და ასევე გონივრულ ინვესტიციას უძრავ ქონებაში. მადლობა ლიკა ქართაოს და ირაკლი ილაურიძეს საინტერესო მიმოხილვისათვის და ნამდვილად არაჩვეულებრივი დასაწყისისათვის 2018 წლის პირველი სატელევიზიო სეზონის ამ რუბრიკისა. წარმატებებს გისურვებ ლიკა ამ ნაწილშიც და არა მხოლოდ წარმატებები დღეს ყველას და არა მხოლოდ დღეს. ჩვენ კი ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი უკვე ქალების ნარატივით გავაგრძელებთ პირველზე თქვენთვის საინტერესო ინფორმაციების მოწოდებას. აუცილებლად უნდა დაელოდოთ ზუსტად 3-ზე საქმის კურს, რომელსაც ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ და საღამოს ასევე ბექა ბაციკაძე შევაყენებთ საქმის კურსში დღეს მთავარი ფინანსური, ეკონომიკური და ბიზნეს სიახლეების შესახებ. ხვალამდე გემშვიდობებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ.